ფილმი ეძღვნება გარდაცვლილ ხოსე ტოპოლოპეს. ფილმი გახმოვანებულია აჭარა.net.com-ის მიერ. იოჰან კრუიფი, სეზარ ლუის მენოტი, ანდრეს ინიესტა, ალეხანდრო საბელია, ხერარდ პიკე, ხავიერ მასკერანო, ხორხე ვალდანო, ჟოზე მანუელ პინტუ. ლეო გენიოსია, გენიოსია, ის გენიოსია. მესი გენიოსია, გენიოსია, ის ნამდვილად გენიოსია. საუკეთესო მოთამაშეა მსოფლიოში. პოემა მესისა და ბარსელონას შორის სამუდამოა. ის ბრილიანტია, მონსტრია. მას ყველაფერი აქვს. საუკეთესო მოთამაშეა ჩემი მოგრძალებული აზრით. ჩვენთვის ის ჩემპიონია, ჩემთვის ის ყველა დროის საუკეთესო მოთამაშეა. მსოფლიოს საუკეთესო მოთამაშეა ისტორიაში. განსაკუთრებულია ის. საუკეთესოა ვინც კი მინახავს მათ შორის. ის არ არის ნორმალური. ის საოცარია. მშვენიერია მის ადგილას 5 წუთი ყოფნა. ამ გამოცდილების მიღება. ჩემი სახელია ლიონელ მესი. მე 13 წლის ვარ და მე თავდამსხმელი ვარ. გამარჯობა. საღამომშვიდობისა, მობრძანდით. მადლობა. მადლობა. შეხედე? კრუიფი. მადლობა. მექანიკური პორტუგალის ლიდერი 1974 წელს. საუკეთესო მოთამაშე ნიდერლანდებში. ვალდანო. სოფლიო ჩემპიონი 1986 წელს. კრუიფი იყო განსხვავებული და გამორჩეული როგორც მოთამაშე და შემდეგ როგორც მწვრთნელი. როდესაც ის სტადიონზე შედიოდა, რაღაც ხდებოდა. გამხდარი მენოტიც აქ არის. არ მჯერა რა მშვენიერია. არგენტინის მწვრთნელი 1978 წელს. როდის გაიცანით ლეო იოჰან? ბავშვი იყო, თითქმის ბავშვი. პირველი რა გახსენდება? საბავშვო ბაღი. თეატრალური წარმოდგენა და ნიღბები. ის მეხანძრე იყო. ეს სურათი ნახეთ. ჯერ კიდევ მახსოვს. სათვალე არ მაქვს, ეს მერვე კლასია. ის მე-6 კლასელს გავდა. ეს ისაა, ვიზეც ვსაუბრობდით. ეს სინტიაა. უოლტერიც აქაა. ეს თეატრალური წარმოდგენის დროსაა გადაღებული. ერთნაირი სახეები გაქვთ. კი, ნამდვილად. მე სურათი მომწონს, სადღაც 4 წლის ვარ. ჩვენი მშობლები ისეთი ახალგაზრდები არიან. თითქმის ჩვენი ასაკის. ბევრი სურათი გაქვს მასთან ერთად. რა ლამაზია. ის მეხანძრე იყო, მე კი პრინცესა. ერთ-ერთ წარმოდგენაში ლოკოკინა იყო. ამ სურათში? არა, ამ სურათში არა. აი ამ სურათშია ლოკოკინას ფორმით. ეს მე-3 კლასში იყო. ის 1993 წელს ლოკოკინა იყო სკოლის წარმოდგენაში. მსოფლიოში საუკეთესო მოთამაშეს ლოკოკინას როლი აქვს ნათამაშები. ამაზე ადრე არ მიფიქრია. მაშინ ესეთი მოთხრობა იყო და ლიონელს არ უნდოდა ლოკოკინას თამაში. ის სახეს ფორმით იფარავდა. მის სახეს ხედავ, მას სხვენოდა. მაგრამ კარგად ითამაშა. მე ტარაკანა ვიყავი, შენ? პეპელა. პეპელა? მე მძინა რა. ბავშვებმა კარგი წარმოდგენა აჩვენეს, ჩვენ ამისათვის ბევრი ვიმუშავეთ. ლიონელი ძალიან კარგი იყო. ეს საჩუქარია მასწავლებლების ფესტივალიდან. ბავშვებმა ყვავილები და საჩუქრები გვაჩუქეს. ჩვენ სტუმრობდით მას ბებიასთან და როდესაც ეზოში ფეხბურთს თამაშობდა პაბლოსთან ერთად, ყოველთვის აფუჭებდა ბაღში ნარგავებს. საოცარი მოგონებებია. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით. სკოლაში, ეზოში. ლეოს ბურთი დაქონდა ყველგან, სადაც წავიდოდა. ბავშვები ამბობდნენ, ქალბატონო, კიდევ გვინდა ბურთი, ერთი საკმარისი არაა. თამაში როდის დაიწყე? ეზოს გუნდში დავიწყე თამაში. ის რომ ფეხბურთს თამაშობს, ბებიამისის დამსახურებაა. კი, ბებიას დამსახურებით თამაშობს. მას დაყავდა ფეხბურთის სათამაშოდ, იქიდან დაიწყო ყველაფერი.
ბებია დედის მხრიდან თუ მამის მხრიდან? დედის მხრიდან. მინდა მალე გახდე 4 წლის რომ ფეხბურთის სათამაშოდ გატარო. ყოველდღე გენდომება სიარული. როდესაც ხედავ რომ შენი ძმები დროს კარგად ატარებენ, შენც გინდა მათთან ერთად თამაში, მაგრამ 2 წელი კიდევ უნდა დაელოდო შენს რიგს. როდრიგოსა და მატიასავი? ხო, იმიტომ რომ შენ პატარა ხარ, ისინი კიდე შენზე დიდები არიან. 2 წლის შემდეგ შეძლებ შენ ძმებთან ერთად ფეხბურთის თამაშს. ამბობენ რომ მისი ძმა როდრიგო ძალიან კარგად თამაშობდა. ის დადიოდა როდრიგოს თამაშების საყურებლად. იცი შენ მათზე უკეთესი იქნები. იცი რატომ? იმიტომ რომ არავინ იცის როგორ ფიქრობ. ამ პატარა თავს საიდუმლო აქვს. ყურადღებით მომისმინე? შენ საუკეთესო მოთამაშე იქნები მსოფლიოში. შევიდეთ? გუნდს რა ერქვა? გრანდოლი. ვფიქრობ ის მისმა მწვრთნელმა როდრიგომ აღმოაჩინა. ეს ამბავი კარგად არ ვიცი. იცი რა ხდება? კი, ერთ-ერთი გრანდოლის მოთამაშე არ იღვიძებს. ვეღარ დავიცდით, უნდა დავიწყოთ. კარგი მსაჯო, დავიწყებთ. ეს უსამართლობაა. ბებია, შეიძლება მე ვითამაშო? თამაში გინდა? კი. არ მახსოვს რა უთხრა მან გრანდოლის მწვრთნელს. მისმინე? ჩემს პატარა შვილიშვილს თამაში უნდა. არა, ისინი ძალიან დიდები არიან. ვის შეუძლია ფეხბურთის თამაში? ჩემს შვილიშვილს ის ძალიან კარგად თამაშობს. რადგან ის ძალიან პატარა იყო, არავის ჯეროდა მისი. არ ვიცი, ის ძალიან პატარაა. რამდენი წლის ხარ? ის 6-ისაა, მაგრამ სწრაფად დარბის. რის გაკეთება შეგიძლია? ყველაფრის. რადგან პატარა ხარ, ვფიქრობ რომ ძალიან სწრაფი ხარ, ასე რომ მე მარცხენა ფლანგზე დაგაყენებ. მიდი შენი მაისური გაიხადე, ეს ჩაიცვი და ითამაშე. ყველაზე პატარაა მესის ოჯახიდან. თუ ის მასავით თამაშობს, მაშინ კარგად ვიქნებით. აჩვენე ლეო, რა შეგიძლია? ხედავ როგორი დრიბლინგი აქვს. გააგრძელე. მართლა თქვენი შვილიშვილია? შემოიყვანა და ყველაფერი კარგად იყო. როდესაც ის ფეხბურთს თამაშობს, ის ბურთს იღებს და მასთან ერთად გარბის. როცა ის გრანდოლში თამაშობდა, მე არიზონტიში ვთამაშობდი. მე მასზე 1 წლით უფროსი ვიყავი, მაგრამ ის ყველა ჩვენგანზე უკეთ თამაშობდა, ის ღმერთივით იყო. მას შეუძლია ყოველდღე მოვიდეს და ივარჯიშოს გუნდთან ერთად. იქნებ ბიჭებმა მისგან რამე ისწავლა. როდრიგოს, მატიას და სხვა უფროს ბიჭებს არც ერთს არ გამოსდიოდათ ჩვენთან დრიბლინგი, ლეოსაც კი. მაგრამ ერთ მომენტში ლეო იმდენს ეცადა, სანამ არ გამოუვიდა. ბიჭები ამბობდნენ არ მისცეთ პატარა ლეოს დრიბლინგის საშუალება, მას შემდეგ რაც წააქციეს, ის როგორც შემდეგ თქვეს, არ უნდოდათ რომ ლეოსგან დაჩაგრულიყვნენ. ბებია, ცნობილია ბებიის ამბავი. როდესაც სკოლაში ზარი ირეკებოდა, ის სხვა ადამიანი ხდებოდა. მას მხოლოდ ერთი რამ უნდოდა, აიღო ბურთი და დიდ ბიჭებთან ერთად ეთამაშა. ყველა ასე ეძახდა. მოდი ჩემსკენ ითამაშე, ჩემთან ითამაშე. ის გუნდი იმარჯვებდა, რომელშიც ლეო იყო. ზოგჯერ ისინი ბურთს არ იღებდნენ, პრობლემები არ უნდოდათ. როცა ლეოს ბურთი არ ქონდა, ის პლასტიკატის ბოთლით თამაშობდა. ზოგჯერ გარეთ გადიოდა, ჩათნიდან ფურცელს იღებდა, ბურთს აკეთებდა და ფეხბურთს თამაშობდა. ამის შემდეგ მას ახალი ბურთი ჰქონდა, რომელიც ყოველ დარტყმაზე არ იხეოდა. მას ყველა ადგილი მოსწონდა, მაგრამ სკოლა ყველაზე ნაკლებად. მას სხვა რამ მოსწონდა უფრო. მათემატიკასა და ენის გაკვეთილებს თავს არიდებდა, ის მხოლოდ ბურთს ეძებდა ხოლმე. თუ მოისურვებდა, შეეძლო კარგად ესწავლა. აქამდე მასზე არავინ საუბრობდა ასე, მაგრამ ჩვენ არ ვამხნევებდით მას, რომ სწავლის საშუალება ჰქონოდა. კიდევ მახსოვს სინტიამ როგორ შეაშინა. საშინაო დავალებას თუ არ გააკეთებ, შხაპს ვერ მიიღებ და ფეხბურთის სათამაშოდ ვერ წახვალ. ლეომ ყველა დავალება გააკეთა და მე ვუთხარი, რომ ახლა შეეძლო ამის გაკეთება. მადლობა სინტია. მის წინ თუ ვიჯექი, ის კამს ურტყამდა. ესე იგი, უნდა და რაღაც მიმეცა. ავიღებდი ფურცელს, გავაკეთებდი ბურთს და გადავუგდებდი. რა ვერ აღმოვაჩინეთ მაშინ იმ დროს. ისინი ისეთი ახლო მეგობრები იყვნენ, როგორც ძმები. სკოლაში ვამბობდით, რომ ბიზაშვილები ვიყავით, ის ყველაფერს აკეთებდა მისთვის. ის მასწავლებელთან მას ალაპარაკებდა, რადგან თვითონ ერიდებოდა. ის დედასავით იყო მისთვის, ან უფროსი დასავით. ერთ დღეს დედას მისთვის ძუძუ უწოვებია, როგორც მოგვიანებით გვითხრეს. დედამისმა კი მე მომაწოვა ძუძუ. ამას რაღაც სახელი ქვია მგონი.
კი, ისინი ძუძუმტეები არიან. როდესაც წვიმდა, ქუჩაში წყალი მუხლებამდე იყო. გუბეებში და ჭუჭყში ვთამაშობდით, მიუხედავად იმისა, რომ გაციების გვეშინოდა. ჩემი ძმა ჩემზე 1 წლით დიდია. ის იყო გუნდის ძრავა 1987 წლიანების გუნდში, როდესაც მოედანზე შევდიოდით. ჩვენ ცენტრში არ მივდიოდით. თავდაპირველად მივდიოდით მოედნის ერთ ნაპირზე, შემდეგ მეორეზე და შემდეგ მინდვრის ცენტრისაკენ. მატიას მამა რაული ფურცლებს გვესროდა. ჩვენ ისეთი შეგრძნება გქონდა, თითქოს 5000 მაყურებლის წინაშე ვთამაშობდით და მთელი სტადიონი ჩვენ გვესალმებოდა. სად თამაშობდით? ცენტრალური თავდამსხმელი ვიყავი მასთან ერთად. გოლის გატანის საშუალებას გაძლევდათ. უმეტესად ბურთს არ მაძლევდა, მაგრამ ხანდახან მაინც ვიღებდი ბურთს და გოლიც გამქონდა. მისგან იღებდი ბურთს? როცა რაიმე პრობლემა იყო, უბრალოდ უნდა მიგეცა მისთვის ბურთი და ის პრობლემას გადაჭრიდა. რა ქვია? დიეგო როფერა. რომელ გუნდში თამაშობ? ნიუელსში. შეგიძლია გოლზე მოგვიყვე. ეს საჯარიმო დარტყმა იყო. მარიანო მირომ დაუგორა მესის, მესიმ ჩააწოდა ჩემკენ და მე გავიტანე. ვის უძღვნი ამ გამარჯვებას? ყველას, ვისაც ვიცნობ. ვიცოდი, რომ ბევრი გოლი უნდა გამეტანა, იმიტომ რომ მსვლელები მას მიყვებოდნენ და მე ვრჩებოდი მეკარესთან პირისპირ. ჩვენ განსაკუთრებულები ვიყავით, იმიტომ რომ ხშირად ვიგებდით. ამის შემდეგ უფრო გართულდა. პრობლემა იმაში იყო, რომ როდესაც ვიგებდით ანგარიშით 2-1, 3-1 ან 3-2, ჩვენ არ გვიხაროდა. რა ქვია? ხერარდო გრენი. რომელ გუნდში ხარ? რივერში. ლეოსთან ერთად ჩვენ ვიგებდით 7-8-9-0 მის გარეშე ანგარიში იყო 2-1, 3-1. ერთი თამაშით 16-0 მოვიგეთ და ყველა მოთამაშემ გაიტანა გოლი. ერთხელაც თქვით, მოდი ჩვენს თავს ვეთამაშოთ. ნიუელსის წინააღმდეგ და რომელ ტაიმშიც მე გოლს გავიტანდით, ის იქნებოდა გამარჯვებული. უცხოებთან ლეო მორცხვი იყო, მაგრამ ჩვენთან არა. ის ხუმრობდა, საუბრობდა, ერთ-ერთი ჩვენგანი იყო. შენი სახელი? ფრანკო კასანოვა. გუნდი? ნიუელსი. ვის გინდა რომ ეს მატჩი მიუწვნა? ყველას, ვინც მე მიცნობს. ჩვენ ვიცოდით, რომ ის ჩვენი გუნდის კაპიტანი იყო. ის ბურთს იღებდა და ჩვენ დარწმუნებულნი ვიყავით, რომ მოვიგებდით. ის ჩუმი კაპიტანი იყო ჩვენი. ჩემთან 11 წლამდე იყო. მე აქ არ ვარ, მაგრამ ეს არის ჩვენი მძლავრი გუნდი დომინგესთან ერთად. ფრანკო, მე, ლეო და ლუკა 99-ში და დიეგო. მე მეცვა წითელი შალის სვიტერი, წითელი შარვალი და თან მქონდა წითელი ჩანთა. მან ხელი ჩამომართვა და მითხრა, კეთილი იყოს შენი მობრძანება სანტა კლაუს. ის ბუცებს ყოველთვის მალავდა, ყოველთვის ხუმრობებს ყვებოდა. ერთხელ მანქანის გასაღები დავკარგე. ყველგან ვეძებე და ვერსად ვიპოვე. მათში ის იყო იწყებოდა. გასახდელში შევედი მათ მოსაძებნად, როდესაც კარი გავაღე, იქ ლეო დამხვდა და მან მითხრა, ეს შენი გასაღებია? ის სერიოზულად გამოიყურებოდა, მაგრამ სიმართლე ისაა, რომ მას ხუმრობა უყვარს. მან უფლება არ მომცა, რომ შენთან ერთად წამოსულიყავი. ლეო ხეებზე დაძვრებოდა ხილს და კენკრას კრებდა. ჩვენ ზაფხულს ხეებზე ვატარებდით. ისეთი პატარა, ისეთი წყნარი, ისეთი მორიდებული. ის, რაც მასში მომწონს, ეს არის მისი გაურყნელობა და უწყინარობა. ის მორცხვი და წყნარი იყო. არ მგონია მშობლებთან ცუდი ურთიერთობა ქონოდა. შესაძლოა მოზარდებთან, მაგრამ მშობლებთან არა. რაღაც ჯილდო იყო, ვინც მოიგებდა ველოსიპედს მიიღებდა. ფრანკო კიდევ გახსოვს ის ველოსიპედები? ჩვენ 2-0-ს ვაგებდით და ლეო აგვიანებდა. ის ველოსიპედისთვის თამაშობდა, ერთი ველოსიპედისთვის? ერთი ველოსიპედისთვის არა, ერთი თითო მოთამაშისთვის, 11 ველოსიპედისთვის. ასევე იყო ჯილდო მეორე და მესამე ადგილზე გასულთათვის, მაგრამ ჩვენ ველოსიპედები გვინდოდა. მამა თამაშზე მაგვიანდება. მას აბაზანის კარი ჩაეკეტა. ნიუელსის ბიჭები ამ შემადგენლობით ითამაშებენ. პირველი ხუან ლეგეზმანი, ნომერი 2 მარიანო მირო, ნომერი 3 ბრუნო მილანიზიო, ნომერი 4 ექტორ კორეა, ნომერი 5 ლუკას სკალია, ნომერი 6 ფრედერიკო რუსო, ნომერი 8 ფრანკო კასანოვა, ნომერი 9 დიეგო როფერა, ნომერი 10 ხერარდო გრიგინი და ლიონელ მესი ნომერი 11. სად იყავი? სად შენ ვარსკვლავი ხარ? მოიცადე, ეს ფინალია და ჩვენ ვაგებთ. მოკეტე, ეს შენი შეცდომაა. 2-0-ს ვაგებთ. მხოლოდ ერთი ფოტო. პაბლიტო, ასე არ უნდა დაარტყა. დრო რამდენი დარჩა? 20 წუთი, ლეო. ცვლილება. ახლა დაანებე თავი. პაბლიტო, მოდი. მეკარე დაბალ ბურთზე ცუდად თამაშობს. მიდი, ლეო, მიდი. ხორხე მამამისი ის ყოველთვის ჩემთან ერთად იყო, მაგრამ ის არასოდეს ერეოდა სხვა მშობლებში.
ის წყნარი კაცი იყო, იჯდა და უყურებდა მისი შვილი როგორ თამაშობდა. როდესაც მას გოლი არ გაქონდა, ის ყველას ატყუებდა მანამ სანამ მეკარემდე არ მივიდოდა. ის ბრაზდებოდა, როდესაც გოლი ვერ გაქონდა, უნდოდა ყველა მატჩში გაეტანა. მას ყოველთვის თვითონ უნდოდა ბურთი ჰქონოდა. ახლაც ასეა, მანია აქვს. თუ ბურთს წაართმევენ ან როდესმე მას სათამაშოდ არ ირჩევენ, ის ძალიან ბრაზდება. 9 წლის ბავშვს სულ თამაში უნდოდა. თუ თამაშის საშუალებას არ აძლევდნენ, უხეში ხდებოდა. აგრესიული. ის ჩვენს ისტორიას წარმოადგენს. გახდებოდა მესი ის, ვინც ახლა კორეაში რომ ყოფილიყო, ან გერმანიაში. ძალიან ბევრი ისტორიაა, როდესაც ის გვიან შემოდიოდა სათამაშოდ და გვაგებინებდა. გახსოვს მაშინ როგორ გვიხაროდა გამარჯვება. ლეო განსაკუთრებული იყო მოედანზე და მოედანს გარეთ. ვერ დავიჯერე მესამე გოლი როგორ გაიტანე. ის თამაშის დასრულებამდე 20 წუთით ადრე შემოვიდა. შემოვიდა მოედანზე და გაიტანა გოლი. მეორე, მესამე, ის დიდებულია. მათ უფრო დიდი ველოსიპედი არ ქონდათ მისთვის? გეყოფა, ყველა ჯერზე იგივე ხუმრობა. სახლიდან როგორ გამოხვედი? ღმერთო ჩემო, რა მოხდა? ჩვენი წარმატების გამო პერუში ჩემპიონატზე დაგვადიჟეს. პერუს მაისური, კანტოლაოს მაისური. პერუს ჩემპიონატზე 8 წლისები ვიყავით. ჩვენ ოჯახებში სტუმრებად მიგვიყეს. 2-2, 3-3 კაცი თითო ოჯახში. როსარიოს დერბიზეც არის ერთი მშვენიერი ისტორია, ბევრი დრიბლინგი. ის შთაგაგონებს, ის შენგან საუკეთესოს იღებს. შენ უფრო თავდაჯერებული ხდები, როდესაც ის ბურთს შენ გაწვდის, გინდა რომ რაიმე განსაკუთრებული გააკეთო. ეს ჯგუფია. ასეთი თამაშები ლეოსთვის ტიპიური იყო. ჩვენ მოვიგეთ ყველა მატჩში და შესაბამისად ტიტულიც. ის საოცარი იყო. ყველას უნდოდა მისი ნახვა. ბავშვობაში ძალიან სუსტი და გამხდარი იყო. ძალიან პატარა იყო. პატარა ჯუჯა, რომელიც ყველას აგიჟებდა. მოედანს გარეთ ინტერესი არ იწვევდა. ეს ბავშვი ვერ ითამაშებს, არ იცი გაიზრდება თუ არა. დიახ, ის ორთოპედთან დაყავდათ როსარიოში. როდესაც ის პირველად ნახე 1997 წელს, ის 9 წლის იყო. როგორც ადრე გითხარით, ანალიზებმა აჩვენეს, რომ მას ზრდის ჰორმონის პრობლემა აქვს. ეკიმო, რას გულისხმობთ? ლეოს ზრდის ჰორმონის პრობლემა აქვს და მას ჭირდება რომ ბუნებრივად გაიზარდოს. ამაზე მეტი არ გაიზრდება? თუ არ ვუმკურნალებთ, რთული იქნება. კურნალობაში რა იგულისხმება? არსებობს გარკვეული სახის ინექციები, ადვილი გამოსაყენებელია, დიაბეტიანებიც იყენებენ მას, თითო დოზა ყოველ დღე. ტკივნეული არაა? ეს ინექციაა, მაგრამ ნემსი ძალიან წვრილია და ტკივილს არ იწვევს, მაგრამ ის ძალიან ძვირია. ვეცდებით რომ კურნალობა სადაზღვევო ხარჯებით ჩავატაროთ. ფეხბურთის თამაშის გაგრძელებას შევძლებ? რატომაც არა, შენ ხომ ყოველთვის ყველაზე პატარა იყავი შენ გუნდში. არი დარდო, შენ გაიზრდები და მარადონაზე მაღალი იქნები. არ ვიცი იმაზე მაგარი იქნები თუ არა, მაგრამ სიმაღლის გარანტიას მოგცემ. როდესაც არდადეგებზე მივდიოდით, ის ყოველთვის ამბობდა, დამისადეთ მეც მოვდივარ. ფეხბურთის შემდეგ ჩვენ ჩემს სახლში მივდიოდით და შემდეგ ლეო უჩინარდებოდა ინექციის გასაკეთებლად. როდესაც ვინმესთან ვრჩებოდით, ინექციები თან უნდა წამოიღო. ის წამალს თვითონ იკეთებდა. ძალიან მამაცი იყო. დედამისი ამბობდა, რომ მან დამოუკიდებლობა სკოლის ტურებიდან ისწავლა. კურნალობა საიდუმლო არ ყოფილა, ამის შესახებ ყველა მიცოდა. ყველამ ყველაფერი. როდესაც ბავშვს გაზრდისათვის მკურნალობა არის კითხვა, ეს საშიშია თუ არა, საშიში და სახიფათო. მათ სწორი გადაწყვეტილება მიიღეს. ყველა დედას უნდა რომ მისი შვილი ჯანმრთელი იყოს და დედამისსაც ეს უნდოდა ლეოსათვის. რა თქმა უნდა, ყველა დედას უნდა რომ შვილი ჯანმრთელი იყოს. და დედამისსაც ასე უნდოდა ლეოსათვის. ლეო, მითხარი, როცა ამის გაკეთება დაგჭირდება? უკვე დავამთავრე, დედა. ჩემი დახმარება არ გჭირდება? არა, მართლა კარგად ვარ. წავალ შხაპს მივიღებ. ის ყოველთვის მოდის და ამბობს, ინექცია უნდა გავიკეთო. შეხედეთ, აი ამას იყენებდა. ამის გამო გახდა მესი ვინც ახლა? არა.
ისინი ამბობენ, რომ ამ კურნალობის გამო გახდა მესი ვარსკვლავი. ეს თუ ასეა, ჩემს შვილსაც მივცემ. მისთვის რომ არ ემკურნალოთ, იგივე ტალანტით ექნებოდა მას იგივე შესაძლებლობა წარმატებისათვის. არა. არ მგონია. არ ვიცი. ბოლო სურათში, რომელიც ერთად გადავიღეთ, მე მას თავამდე ვერ ვწუდები, ის წარმოუდგენლად გაიზარდა. მან იცოდა, რომ ეს დაეხმარებოდა. ყველა ვინც მკვდარ ქუჩაზე მიდის, იცის, რომ მანქანები არ დადიან, იმიტომ რომ იქ ბავშვები ბურს თამაშობენ. ეს ქუჩები ბევრ ისტორიებს ყვებიან ბავშვებზე. ეს კურნალობა დაეხმარა მას რთულ სიტუაციებში. როსარიო უზომო ქალაქია. უზომო ყველაფერში. ყველა ფეხბურთს თამაშობს. სხვა ქალაქებში უფრო კულტურაში არიან ჩართულები. როსარიოში ყველაფერი ფეხბურთის გარშემო ტრიალებს. როსარიოს უყვარს ფეხბურთი. ფეხბურთის მოედანი მისი სხეულია. აი ეს გამოარჩევს მას. ზუსტად. ამიტომაა ის განსხვავებული. ფაქტია. როდესაც ბავშვი ბუნებრივად იზრდება, შეიძლება მისთვის ჰორმონების მიცემა მოგიწიოს, მაგრამ ის თავისით იზრდება გენების მიხედვით. ის თავისით მუშაობს, მაგრამ რაღაც საოცრებით. იცი რომ აქ არ შეიძლება სიარული. არ გესმის? შენ ველოსიპედი გაქვს. გესმის შენ? შეგიძლია მათხოვო. ყურადღება მიაქციე მარტინ. ახლავე დედიკოს დასაძახებლად წავა. დედიკოს ბიჭი ხარ ბიჭო? ჯობს დედიკოს დავუძახო, ვიდრე შენნაირი ნაგავი ვიყო. რა თქვი? ყრუც ხარ? როსარიო. ჩე გევარა როსარიო. ჯიუტი და მაგარი. რომელი საათია? დარწმუნებული ვარ ისევ თამაშობს. გონია რომ ბავშვს რაღაც მოუვიდა. რა მოხდა? ლეო რა მოხდა? დიდმა ბიჭმა ველოსიპედი წამართვა. არ მჯერა. და ჩემს წამალს ფეხი დააბიჯა. ეს როგორ მოხდა? ისინი დამცინოდნენ. დაქცინოდნენ? როდესაც ბიჭები დაქცინიან, შენ მათი ლაპარაკი არაფრად არ უნდა ჩააგდო და გზა განაგზო. ისინი დამცინოდნენ, იმიტომ რომ დაბალი ვარ. ლიონელ, ამით შენ გაიზრდები, ხვდები? ეს არ უნდა დაკარგო ყველა ჯერზე, რამდენჯერაც ვიღაცა დაქცინებს. იცი ეს რა ძვირია? საკმარისია. რამე გატკინეს? არა დედა, ბოლოს გაიქცნე. კურნალობა გრძელდებოდა მთელი ზრდის საფეხურის დასრულებამდე. თავდაპირველად მისი სიმაღლე იყო 1.24-25 სანტიმეტრი. ახლა კი ის 170-ია. ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მოდი ვთქვათ 1.68, 170-ზე ნაკლები. მოდი ვნახოთ რამდენია შენი სიმაღლე. ჩვეულებრივად დადექი, არ გაინწრე. გადმოდი. ყველაფერი კარგად მიდის. ყოველ მოსვლაზე ცოტათი იზრდები. მე ფეხბურთელი უნდა ვიყო. ძალიან კარგი. კვირას ითამაშე? კი, მოვიგეთ. გოლი გაიტანე? რამდენი? 3. შენ ფეხბურთელი იქნები. ვისავით? ტატასავით და აიმარივით. და შენ ნიუელში ითამაშებ? კი. ჩემთვის გოლს გაიტან? კი, მას თქვენ მოგიწვნით. მაგარია. დაველოდები. მოგიწვნათ გოლი? არა. ჯერ კიდევ ველოდები. მინდა რომ ნიუელსის სტადიონზე გააკეთოს ეს, როცა დაბრუნდება. ბურთი დროსოა, ის მესისთან მიდის. მესიმ ძალიან ლამაზად მოატყუა მოთამაშე. მესიმ დაარტყა და გოლი. ისინი ჩემთან მოდიოდნენ და რძემი ჰქონდათ. ლეო, ლუკას, კალია, ხერი ერთად თამაშობდით. ლეო მარიცოდა კარგად კომპიუტერული თამაშები. ახლა არ ვიცი, მაგრამ ადრე არიცოდა. ნამდვილად მახსოვს რომ არიცოდა. ჩვენ ყოველთვის FIFA 94-95 თამაშობდით. პერსონალურ კომპიუტერზე. არა, სეგაზე. ამის შემდეგ ის თიშავდა. თუ წააგებდა კომპიუტერს თიშავდა. ვერ იტანდა როცა აგებდა. ის ძირითადად აგებდა PlayStation-ზე და სეგაზე. ლუკასთან სახლშიც იგივე ხდებოდა. ლუკა, რას აკეთებ? მოდი, ლეო. მშობლები სად არიან? გარეთ შეგვიძლია მსოფლიო ჩემპიონატი ვითამაშოთ. მოდი ჩემპიონატი ვითამაშოთ ყველა ერთმანეთის წინააღმდეგ. კარგი, თუ წაგება გინდა, კარგი. მაგრამ მაისურები ჩავიცვათ. არა, მამა ჩემი გაბრაზდება. რატომ? იმიტომ რომ დაისრება. მაგრამ ხომ იცი მაისურები სხვანაირი იქნება. კარგი, კარგი. მე მადრიდის მინდა. მე ამას ავიღებ.
ლეო ყოველთვის ამას იღებდა და მხოლოდ მაშინ იხდიდა, როცა წასვლა უნდოდა. ის ბარსელონაზე გიждდებოდა. ამ დროს კლუვერტი თამაშობდა ბარსელონაში. რივალდო და ფრენკ დებური. თავდამსხმელი. ის მარტოა, გაიქეცი. გაუთამაშე. აგერ გვარდიოლა, დარტყმა, გოლი. გამარჯობა. ეს ჩემი ბიძაშვილია, ის ზედასათულზე ცხოვრობს. სამზარეულოდან რაიმე გნებავთ? პიცას ველოდებით. როგორი იყო ლეოს სახე, როდესაც ანტონელა დაინახა? შეყვარებული. ვინ არის შეყვარებული? კაცს თუ გოგო უყვარს, რაიმე უნდა გააკეთოს. ყველაფერი უნდა გააკეთოს, რაც შეუძლია. ის მხოლოდ 11 წლის იყო. მას ქორწილი უნდა დაესრულებინა მეზობელთან, რომელიც როსარიოში მასთან ერთად იყო. ეს მის პერსონაჟზე გვიქმნის წარმოდგენას. ის მსოფლიოში ყველა გაზეთშია. ის გულწრფელი იქნება როსარიოში თუ დაბრუნდება. ნახე აქ სკოლის ექსკურსიაზეა. მე-7 კლასი. ეს ვალტერია. ლეოა. სინტია. სად ვართ სინტია? ეს ადრე იყო. ჯერ კიდევ მახსოვს როგორ უყურებს მას ვალტერი. როდესაც ის კვადროციკლს ატარებს. ის ატარებს, ეჯახება, შემდეგ ისევ ატარებს. ისევ ეჯახება. მანამდე მხოლოდ სამბორბლიანი ველოსიპედი მიტარებია. მათ ანგარიში მოამზადეს მასზე, როდესაც 12 წლის იყო და მე მათი მწვრთნელი ვიყავი. შენი სახელი და გვარი ლეონელ მესი, საუკეთესო მოთამაშე ხარ მოედანზე, იცი ეს? არა. გოლი როგორ გაიტანეთ? მე მეორე მახსოვს. ფედერიკო როსომ დაარტყა. გრეგენემ ლუკას გაუგორა, ლუკამ მე მომაწოდა და მე დავარტყი. ორი გოლი გაიტანე, ვის მიუძღვნი ამ პრიზს? მამა ჩემს, ჩემს ოჯახს, ბიძა ჩემს და ყველას, ვისაც ვიცნობ. მთელი მისი ოჯახი. მისი მშობლები მკაცრები არ იყვნენ, ისინი მას არ ეუბნებოდნენ რა გაეკეთებინა და რა არა. ისინი ბუნებრივად იქცეოდნენ, ხორხეც მათ შორის. ხიმენესი ბურთით დაუგორა მესის, მესი არ ტყამს, დარიო ძელის დახმარებით იგერიებს ბურთს. ხორხე 1999 წლის ოქტომბერი. ის გამოვიდა კედლის უკნიდან მეორე სტადიონზე სავარჯიშო ადგილას. მე მას მივესალმე და მიპასუხა. ისიამოვნე მესით ბოლო ორი თვე. ასე მითხრა მან, მე ვკითხე რატომ? მან მითხრა ისიამოვნე მესით, იმიტომ რომ უნდა წავიყვანო. შევხედე და ვკითხე, სად? ლეო ხელშეუხებელი იყო, ვთხოვე არ წაიყვანა. მას გაუმართლა რომ წავიდა და რატომ წავიდა? არ ვიცი რატომ წავიდა, მაგრამ რომ წავიდა, გაუმართლა. ჩვენ მესის დაურეკეთ, რომ გაგვეგო რა მოხდა. მამა ჩემმა სამსახური დაკარგა, ამიტომ პრობლემები გქონდა. მას წამლის ფულის გადახდა არ შეეძლო. წამლის გარეშე ის ისევ დაბალი იქნებოდა. ორ გუნდს არ შეეძლო მკურნალობის ფულის გადახდა. ნუელსი და რივერი. მათ რივერს თხოვეს. რივერი? დიახ, ბუენოს-აირესში. ოჯახმა თქვა, რომ ნიუელსი მკურნალობის ფულს ვერ გადაუხდიდა. ლოპესი ამის თაობაზე ძალიან გაბრაზდა. რივერს მხოლოდ ნახევარის გადახდა შეეძლო. ის ძალიან პატარა იყო და მწვრთნელები, როგორც ნახევარი მსოფლიო ფიქრობდა, რომ ბავშვს მომავალი არ ჰქონდა. ეკონომიკა და პოლიტიკაც არგენტინაში არ იყო კარგ მდგომარეობაში, ქვეყანა უკან მიდიოდა, კურსი ეცემოდა, ჯანმრთელობის დაზღვევით გარანტია მაინც არ ჰქონდათ, რომ იმკურნალებდა. ლეოს მამა დადიოდა ყოველ კლუბში და ეკითხებოდა მკურნალობის ხარჯს თუ დაფარავდნენ. ხორხე გრძნობდა, რომ იძულებული იყო რაიმე გაეკეთებინა და უნდოდა რაიმე გამოსავალი ეპოვნა. ჩვენ სუპერ ვარსკვლავი გვყავდა გუნდში. დიადი მომავლით, მაგრამ უძლურები ვიყავით, მას დავხმარებოდით. მხოლოდ ბარსელონამ გაბედა მასთან კონტრაქტის გაფორმება. სილიამ მოვიდა სკოლაში და გვითხრა, რომ მის მშობლებს მკურნალობის ფულის გადახდა არ შეეძლოთ, არც გუნდს. მან ყველაფერი გააკეთა, სანამ ბარსელონადან კაცი მოვიდოდა. და მამამისმა თქვა, კარგი, წავალთ იქ. ლეო რომ არგენტინაში დარჩენილიყო არ ვიცი რა იქნებოდა თუ არა ის ვინც დღესაა. არა. მხოლოდ ორნი წავიდნენ, ლეო და მამამისი. ლეო ძალიან პატარა იყო. ის 13 წლის ბიჭი იყო. ძალიან კარგად მახსოვს ის დღე, როცა ის წავიდა. თქვენ წახვედით მასთან დასამშვიდობებლად, მე გვიან დღეს შუქი 5 ჯერ ჩაქრა. არა, 5 დღე არ ქონდა სინათლე. ეს ემოციით სავსე წუთები იყო, იმიტომ რომ მას კავშირი ჰქონდა ჩვენთან და სოფელთან. მახსოვს ყველა ტიროდა. ისიც ტიროდა. ხო, მართალია. ეს ძალიან სევდიანი დღე იყო. მაგრამ ამავე დროს მშვენიერიც, იმიტომ რომ ამ გუნდში წამოვედი. მოგწონს ლეო?
გაიღიმე. ლეო, გაიღიმე. მიდი. სასეირნოდ წავალთ, მაგადაიწიე. გადაიწიე. რატომ ხარ ასეთი ნელი? ფეხბურთსაც ასე თამაშობ? როდესაც ნიუელსში იყავი, მეგობრები ყავდა? ნერვიულობ? როგორ გზნობ თავს პირველ დღეს? პირველ დღეს ცოტა ნერვიულობდი, მაგრამ მიჩვეული ვარ. მე მას 13 წლიდან ვიცნობ, ლამასიიდან, როდესაც მოვიდა რთულ სიტუაციაში იყო. პირველი დღეების განმავლობაში მარტო იჯდა ხოლმე გასახდელ ოთახში. ვინმეს გამოელაპარაკე? არა, კი, მხოლოდ ერთს, მაგრამ ცოტა ხნით. ეს პატარა ბიჭი აქ რას აკეთებს? კაცის სახლიდან გამოგცეულს გავს. ხვალ ბიჭებს გამოვცდით ფეხბურთში. დაჯდა გასახდელი ოთახის კუთხეში და დანარჩენებს უყურებდა. კუთხეში ისე რომ ყველაფერს ხედავდა. ნელ-ნელა შეეგუა სიტუაციას. ვარჯიშებზე რას აკეთებდი? ბურთის კონტროლი, კარში ბურთის დარტყმა, ბარიერებს შორის სირბილი, ერთი ერთზე და ვარჯიშის ბოლოს თამაში. რა ქვია? მესი. მესი? ძალიან პატარა იყო ბავშვი. ის ძალიან პატარა და ამასთანავე ძალიან კარგი იყო. მწვრთნელმა გვითხრა, რომ მასთან ფრთხილად უნდა ყოფილიყავით, რადგან სუსტი აღნაგობა ჰქონდა. მაგრამ ის თქვენ გაგირბოდათ. ვუთხარით დაწყნარდი, მაგრამ სირთულე ის იყო, რომ ვერ ვაჩერებდით. პირველად რომ ვნახე, ლეო 13 წლის იყო. ჩემ თავს ვკითხე. შეეძლო კი მას პროფესიონალი ფეხბურთელი გამხდარიყო. ის ბიჭებთან ერთად თამაშობდა. დიდი ნიჭი ჰქონდა, ის მოედანზე 6 კაცს ერთად ატყუებდა და ერთხელ 20 გოლიც გაიტანა. ჩვენ ხშირად გვესმის მის შესახებ, რომ ამაზე მეტის გაუკეთებია. ძალიან კარგია. გააგრძელე. გისმენთ? ძალიან მომწონს ბიჭი, განსაკუთრებულია. კარგი, და ახლა რა ვქნათ? წავალ დირექტორებს დაველაპარაკები. მადლობა, ნახვამდის. ძალიან მაგარია, ეს უნდა აღვნიშნოთ, ხომ? ეს ბიჭი დიდი ვარსკვლავი იქნება. მაშინაც კი თუ ის ასეთი პატარა დარჩება? მაშინ მკურნალობის ხარჯები გადაუხადეთ. და იცი რა ღირს ეს მკურნალობა? რა მოხდება თუ ეს შედეგი არ იქნება? თქვენ ის უნდა ნახოთ, საუკეთესოა ვინც კი მინახავს. თუ არა ვიყვანთ შემდეგ მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში ვინანებთ. ზოგი მასზე უარს ამბობდა, ზოგი გვერდში ედგა. ჩვენ ხომ ფეხბურთის კლუბი ვართ და არა საქველმოქმედო ორგანიზაცია. რასაც ის აკეთებდა უნიკალურია მისი ასაკისათვის. 17-18 წლის ბიჭივით თამაშობდა. რამდენიმე წლის შემდეგ უკვე გვიანი იქნება. ეს ბიჭი ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო კლუბის წევრი იქნება. რა გააკეთე ბარსელონაში პირველ დღეს? მახსოვს რომ ქალაქის დასათვალიერებლად წავედით. რეშაკს უნდა და მისი ტესტ მატჩის ნახვა, მაგრამ სამოგზაუროდ იყო წასული. უნდა დაბრუნებულიყო თამაშის სანახავად. ბიჭისთვის რთული იყო ლოდინი და ფიქრი იმაზე, წარმატებით ჩააბარებდა თუ არა ტესტს. ისინი სასტუმროში იყვნენ ბარსელონაში და ფანჯიდან იყურებოდნენ, სანამ საგამოცდო თამაშზე წასასვლელად არ მოაკითხეს. 2 კვირა ველოდებით, ეს ცოტაა? ეს პროცესი კლუბისთვის რთული და დიდი რისკია. მაგრამ სხვა რა გინდათ რომ გავაკეთოთ? როსარიოში სამსახური მივატოვე და აქ წამოვედი. ბიჭი კი ოჯახსაა მოშორებული. დიახ, რთული საკითხია, კონტრაქტი ცოტა ჩახლა რთულია და დრო სჭირდება. მკურნალობა კი იმაზე ძვირი აღმოჩნდა ვიდრე ველოდით. მთელი ოჯახის აქ ჩამოყვანა კი? ნუ თუ ეს ასეთი რთულია, უნდა დაუბრუნდეთ ჩვენ. კარგად ბრძანდებოდეთ. დამიჯერე. ჩემზე რომ იყოს დამოკიდებული, ხვალვე კონტრაქტს გავუფორმებდი. ვიცე-პრეზიდენტს დაველაპარაკები, მაგრამ რამდენიმე დღე მჭირდება. მატჩი დიდხანს გაგრძელდა, მაგრამ ის შეუჩერებლად აგრძელებდა თამაშს. რამ გაგაუცათ ყველაზე მეტად აქ, ბარსელონას სტადიონმა. ალბათ მამამისისთვის რთული საყურებელი იყო, მაგრამ მე ვერ ვხედავდი, რომ ლეო იტანჯებოდა. ერთადერთი, როდესაც ლეო ნერვიულობდა, იყო მაშინ, როდესაც საჩვენებელ თამაშს თამაშობდა თავისი უფროს ბიჭებთან. რეშაკი მის სანახავად მივიდა, ბარსელონას ყოფილი მოთამაშე, სპორტის დირექტორი იყო. ეს ბიჭი აქ რას აკეთებს? ვინ? ის ბიჭი უმცროს მოთამაშეებს ვერ ცნობ?
ეს ის ბიჭია, 13 წლისაა. მაგრამ გაზრდასთან დაკავშირებით ჰორმონალური პრობლემები აქვს. კურნალობის ხარჯები უნდა გადავუხადოთ. გაჩერდი. დაუკავშირდი კლუბს, ჩვენის უნდა ავიყვანოთ ნებისმიერ შემთხვევაში. გიჟი უნდა იყო რომ ვერ შეამჩნიო რომ მესი შეუდარებელია. ფანტასტიკურად თამაშობდა და როდესაც აზრი მკითხეს უპასუხე, პატარა მარადონა. იმიტომ რომ ისიც მასავით საცია იყო. ფოკუსირებული მიდის წინ, რომ გოლი გაიტანოს. სწრაფია, ყველაფერი აქვს. ის ნამდვილად პატარა მარადონა იყო. რა თქმა უნდა, მარადონა იყო. ბარსელონაზე მოგვიყევით. პირველი შანსი იყო რომ კლუბის წვრთნებში მიეღო მონაწილეობა. შესანიშნავი იყო ბარსელონაში თამაში. მსოფლიოში ყველაზე დიდი კლუბი. ძალიან კარგი იყო. ჯერ ლიონელი წავიდა, შემდეგ მატიასი. მატიასი რომ წავიდა, მახსოვს ბაბუამისის სატვირთოთი ვიმგზავრეთ. მატიასი ბაბუამის სურთ ყამდა და ეუბნებოდა გაჩერდი. გაჩერდა და კედელს აკოცა. თქვა ნახვამდის და წავიდა. ვფიქრობ ამ ქალაქს რაღაც განსაკუთრებული აქვს. ყოველთვის რაღაცა უკან გაბრუნებს. კი, ჩვენთვის განსაკუთრებულია. ერთხელ რაღაც უცნაური დაემართა ბარსელონაში. მისი ოჯახი იქ იყო, მაგრამ საბუთები სწრაფად ვერ ჩამოვიდა. უცხოელებს პირადობის ბარათები აქვთ, ლეოს და ხორხესაც ჰქონდათ. მითხრა რომ რთული იყო მთელი მისი ოჯახის მასთან ყოფნა. საუბარი გაუჭირდათ, რადგან კატალონიურ ენაზე არ საუბრობდნენ. თქვი, ჩემი სახელი არის მარია, მე ვარ 9 წლის და მე ვარ არგენტინიდან. კარგია, ახლა კატალონიურად. მე მქვია მარია. მე ვარ 9 წლის. არ ვიცი და ეს არ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ FIFA, რა თქვა FIFA-მ? არ ვიცი, უნდა გააგრძელო ამის კეთება. კარგი არ იქნება თუ ცოტას არ დააძალებ. კარგია, ხვალ ვილაპარაკოთ. კარგი. ნიუელსთან ჯერ არ ულაპარაკიათ. უკვე 4 თვეა აქ ვართ. და ლეოს ამხრის მანძილზე ჯერ კიდევ არ აქვს კონტრაქტი. მართალია ყოველდღე გუნდთან ერთად ვარჯიშობს, მაგრამ თამაში მონაწილეობის მიღება არ შეუძლია. მოდი აქ. კიდევ გაქვს აქ დარჩენის სურვილი? რა სურვილი? რას ამბობ? ნახე რა ხდება ჩვენს თავს. ყველაფერი დაუკარგეთ. ჩვენ ოჯახისგან, სახლისგან, მეგობრებისგან შორს ვართ. მარია კატალონიურს ვერ სწავლობს. განათლების 1 წელი დაკარგა სკოლაში. და მატიასი ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. მეგობარი გოგო ინატრება. ჯანდაბა. ეს მოლაპარაკება ძალიან რთულია. ლეო კარგად თამაშობს, მაგრამ არის რაღაც საკითხები, რასაც ვერ ვაკონტროლებთ. რატომ არ გინდა რომ მასთან შენ დარჩე? იფიქრე ბავშვებზე. ისინი მისი ძმები არიან. ჯერ ლეოს დაველაპარაკები, კარგი? ნახოთ რა სიტყვის. კარგი? აქ ხარ ლეო? დედა შენს ველაპარაკე. ბარსელონაში თამაში მინდა. კარგი. მაშინ მე შენთან დავრჩები. მე უკან დავბრუნდი და ძალიან ბედნიერი ვარ. მისი მიზანი იყო ბარსელონაში თამაში და ყველაფერს აკეთებდა, რომ ამისთვის მიეღწია. შიგნიდან რაღაცა ეუბნებოდა, მე ბარსელონაში დავრჩები და წარმატებას მივაღწევ. დედამისი წავიდა და ის მამამისთან ერთად დარჩა. ეს მისთვის ძალიან რთული იყო, მაგრამ იცოდა რომ შეეძლო ეს გაეკეთებინა. ის ამბობდა, მე ვიქნები საუკეთესო. თუ კითხავ ლეოს რა არის ყველაზე რთული მომენტი მის ცხოვრებაში, არ იტყვის არც ინექციაზე, არც კრიტიკაზე. ან როდესაც პეკერმანმა გერმანიის წინააღმდეგ არათამაშა მსოფლიო ჩემპიონატზე. ყველაზე რთული მომენტი იყო, როდესაც მისი ოჯახი წავიდა, როდესაც ხორხესთან ერთად ჩამოვიდა და სილია იქ დარჩა. არავის ჰქონდა გარანტია, რომ ის წარმატებას მიაღწევდა. ხო, მაგრამ ხომ შეეძლო 1 წლის შემდეგ თავი დაინებებინა.
დედამისი ჩამოდიოდა ხოლმე მის სანახავად და ისევ ბრუნდებოდა არგენტინაში. მამამისი კი სულ მის გვერდით იყო აქ, ბარსელონაში. მაგრამ ჩემ გამოცდილებაზეც გეტყვით. როდესაც 17 წლის ვიყავი, იძულებული გავხდი ინგლისში წავსულიყავი. მარტო. მაგრამ როდესაც დღეს უყურებ, რასაც მიაღწიე, ფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად იყო. ის ლამასიაში არ ცხოვრობდა, მამამისთან ერთად იყო პინაში. 1 წლის შემდეგ ხორხემ იცოდა შეეძლო თუ არა წასვლა. რატომ? საბუთებმა დაიგვიანეს და ვადა ჰქონდა გასული. 6 თვის შემდეგ ის თავის ქვეყანაში დაბრუნდა. რაღაც საბუთები ნიუელსიდან არ ჩამოვიდა და თანაც კოჭი დაიზიანა, როდესაც კიბიდან ჩამოდიოდა. როდესაც არგენტინიდან ბრუნდებოდა, აეროპორტში იყო მამამისთან ერთად და ტირილი დაიწყო. გული აუჩუქდა როგორც ჩანს. კიდევ ერთხელ გავესაუბრეთ ერთმანეთს და მოვამზადეთ კონტრაქტი, რომელიც 7-8 წლით ხელმოწერას გულისხმობდა. როგორც მახსოვს, მისი ტრანსფერი 100,000 პესეტა დაგვიჯდა. ეს ძალიან ბევრი იყო 13 წლის ბიჭისთვის. მოდი ჩემპიონო. რამე აწუხებს? მისი ოჯახი არგენტინაში დაბრუნდა. ზოგმა მწვრთნელმა თქვა, რომ გაგიჟებულები იყვნენ მისით. კი, ჩვენ მართლა გავგიჟდით, რადგან ჩვენ მათ კონტრაქტი არ გავუფორმეთ. თავიდან ის ჩვენთან ერთად თამაშობდა, შემდეგ კი უმცროსებთან ბ-გუნდში გადავიდა. პირველი თამაში, რომელშიც მან ითამაშა უმცროსების გუნდში, ბარსამ 14-ით 1 მოიგო. მან 3 თუ 4 გოლი გაიტანა. მე ვთქვი, ცოტაც მოვიცადოთ და დავინახავთ, რისი გაკეთება შეუძლია. თავის ოფიციალურ მეორე თამაში ის დაშავდა. ფეხი მოიტეხა. აიძულეს, რომ ბალახში ჩაერგო თავი, რომ ძალადობა უფრო გაემძაფრებინათ და სასწრაფო დახმარება გამოიძახეს. დრო და დრო ინტერნეტის საშუალებით გველაპარაკება. რომ დავფიქრდეთ, ცუდი ფაქტია, რომ ყველაფერი უკან დარჩა. ძალიან რთულია ასე იდგე და უყურო შენ გუნდელებს როგორ თამაშობენ. დიახ, თინეიჯერისთვის რთულია მეგობრების დატოვება. კურნალობა 9 წლის ასაკში დაიწყო და შემდეგ ესპანეთში გადავიდა. ზოგჯერ ინექციის შემდეგ არ ვარჯიშობდა ტკივილის გამო. შემდეგ ექიმმა თქვა, რომ ლეო აღარ ივარჯიშებდა, რადგან დასვენება სჭირდებოდა. მისი როგორც მოთამაშის პროგრესი ძალიან დიდი იყო. მე ჯერ კიდევ მაკლია ფიზიკური მომზადება და სისწრაფე. ზოგჯერ ვიღლები. მინდა რომ ესპანიოლი დავამარცხო. 5 გოლი გავიტანე და იმედი მაქვს რომ ყოველთვის გავიტან. ჭრილობის გამო მიჭირდა, მაგრამ ახლა კარგად ვარ. როდესაც ესპანეთში დაბრუნდა, გაზრდილი იყო და შედარებით დიდი კუნთები ჰქონდა. ახლა როდესაც მასთან დგახარ, ფიქრობ რომ 1 და 80 სანტიმეტრია. ადვილად არ იღლება. ფიზიკურად მშვენიერად გამოიყურება, ძლიერი კუნთები აქვს. მას ძლიერი კუნთები აქვს, ფიზიკურად ძლიერია. ის ისეთი ძლიერია, სწრაფი, მიმართულებას უსვლის ყველაფერს. და უმორჩილებელი ენერგია აქვს. ასეთი ენერგიის მქონე სხვა არავინაა. რაც უფრო დიდი დრო გადის, ფიზიკურად ძლიერდება. ფეხის კუნთებს ვარჯიშით აძლიერებდა. ძალიან დაკაცდა. უთხარი კიდეც, ძალიან კაცურად გამოიყურებით ხო? კი, ნამდვილად ასე იყო. ახალგაზრდული გუნდის თამაშზე ვუყურე. ხელი ჰკრეს და ლოყა დაიზიანა. მან იტირა, ლოყის გამო კი არა, ფიქრობდა რომ ვეღარ ითამაშებდა. კატალონიის თასის ფინალი. მან პუიოლის ნიღაბი აიღო. უთხრეს თუ ნიღაბი გაწუხებს მოიხსენი. მან თქვა, დიახ. მატჩი დაიწყო და ნიღაბმაც მოძრაობა დაიწყო. რადგან სახე გაუოფლიანდა, მან მოიხსნა ნიღაბი და გააგრძელა თამაში. მამამის ხორხეს ლამის გულის შეტევა დაემართა. მან მოიგო თამაში და გამოვიდა. მესი მოთამაშეებს შორის ძვირფასი ქვა. ხალხი მას აფასებს. მათ ბურთის ფლობის საშუალებას არ აძლევს. ძალიან დაუმორჩილებელია. ის ბურთის ფლობის საშუალებას არავის აძლევს. ეს მის გამბედაობაზე მიგვითითებს. მისი საკითხი რეშაკმა და კრუიფმა შეისწავლეს, რომლებმაც გუნდის ფილოსოფიის საფუძვლები შექმნეს. ეხება ბურთს, აკონტროლებს სიმაღლეს, შეტევაზე მიდის, როდესაც შეუძლია ეს ყველაფერი. ჩერდება, როდესაც საჭიროა ყველაფერი ეს მნიშვნელოვანია. ყველაფერი დაიწყო კრუიფით. ლეონ ბარსაში აღმოაჩინა, რომ ეს მისი კლუბია და სხვაგან ვერ ითამაშებდა. ასე გახდა ის საუკეთესო მოთამაშე. სოფლიოში არ არსებობს მისნაირი მოთამაშე. მოდით განვიხილოთ ამ წლის პირველი ვარჯიში.
მოდით ამ წლის პირველი ვარჯიში. ათამაშეთ ბურთი, ვიცი რომ დაღლილები ხართ, მაგრამ არ დადეგებით დასრულდა. ახლა კი ისევ ფიტნესის დროა. მოდით ბიჭებო, მოდით, აბა არ დაიღალოთ. თქვენი თამაშეთ უმაღლეს კატეგორიაში. საკმარისი აპლოდისმენტები, წადით ითამაშეთ. წადით. ლეო მითამაშა ბარსა B-ში და ფრანკ რაიკაარდმა იკითხა, იყო თუ არა შესაძლებელი რამოდენიმე ფეხბურთელის წაყვანა პორტუსთან ამ ხანაგურ თამაშში. კითხა თუ ვის ვურჩევდი, მე ვუთხარი. შენ გყავს მოთამაშეები და გყავს მესი. მან შემომხედა და მკითხა, ვინ არის მესი? გამარჯობა. ეს ის ბიჭია? რაიკაარდი არის მწვრთნელი, რომელიც ახალგაზრდა მოთამაშეებს ენდობა. მესი, ინიესტა და სხვები. ის მათ ენდობა. არაფერი ჯობს, როდესაც 16 წლის ხარ და ბარსელონაში თამაშობ, არა? მატი, მოდი ტელეფონზე ლეოა. ლეო? 4 შაბათს პირველად ვითამაშებ პირველ გუნდთან ერთად. რას ამბობ? 4 შაბათს პირველად ითამაშებს პირველ გუნდთან ერთად. როგორ ითამაშებ? მითხარი. მომეცი ტელეფონი. მე ვნახე ის, როდესაც პირველად თამაშობდა პორტუს წინააღმდეგ. ნაცრისფერი მაისური ეცვა, ხო? 30 ნომერი. დედა ჩემმა იყვირა, დიეგო ლეო შედის. ჩემ შესახებ გაზეთებში დაწერეს. იმედი მაქვს პირველ გუნდში დავრჩები. ეს მინდა ყველაზე მეტად. არსებობს კითხვა, ტყუილია თუ მართალი რომ მას ესპანეთის ახალგაზრდულ ნაკრებში თამაში შესთავაზეს. ამბობენ ხულიო გრონდონას არგენტინის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს მატჩში მონაწილეობის ნება უნდა დაერთო მისთვის. ან ნება მიეცა რომ ჩემპიონატში მიიღო მონაწილეობა ისე რომ სხვა ეროვნულ გუნდში არ ეთამაშა. მახსოვს 2003 წლის ნახევარფინალის დროს მსოფლიოს ახალგაზრდულ ჩემპიონატზე, როდესაც სასტუმროში შევედი, ესპანეთიც იმავე სასტუმროში იყო. როდესაც შიგნით შევდიოდი, კაცი მოვიდა და მითხრა, თქვენ მისტერ ტოკალი ხართ? დაკავებული ვარ. უკაცრავად მისტერ ტოკალი, მინდა ლეო მესიზე დაგელაპარაკოთ. როსარიოდან. იცნობთ მას? უკაცრავად უცხოებთან სამსახურზე არ ვსაუბრობ, ფედერაციას დაურეკეთ. ის 15 წლის არის და ცდილობენ რომ ესპანეთის ნაკრებში ათამაშონ, მაგრამ მას არგენტინის გუნდში უნდა თამაში. ყველა 15 წლის ბიჭს უნდა რომ არგენტინაში ითამაშოს. არ გესმით რას გულისხმობ? ის ფენომენია, გენიოსია. ყველა ჯერზე, როდესაც ეს სიტყვები მესმის 1 ცენტი რომ ამეღო, ახლა მილიონერი ვიქნებოდი. სერ მამამისმა ეს გამოგიგზავნათ. თუ არ დაგაინტერესებ, პრობლემა არ იქნება, მაგრამ თუ დაინტერესდებით, დამირეკეთ და იმედი მაქვს რომ ესპანეთი ამას ვერ გაიგებს. კარგი, კიდევ რამე გნებავთ? ძალიან დიდი მადლობა. ისე დავშორდი მას, მადლობაც კი არ მithქვამს. წარმოიდგინეთ, სხვა გუნდის წევრი მეუბნება ჩვენ გვყავს მოთამაშე და წაიყვანეთ. არა, პედრიტო, ეს ეროვნული ნაკრებია. მხოლოდ ის მოთამაშეები, რომლებიც ჩემთან ვარჯიშობენ. თუ არ მოსწონთ, შეუძლიათ წავიდნენ. ზუსტად ეს გითხარი დილით, პედრო. შენ მე არაფერი მომეცი, როგორც იქნა მარტო ვარ. შეგვარცხინეს. გესმის? შეგვარცხინეს. შეგვარცხინეს ჩვენ მათ. მესის სტილის თითქმის 5 თამაში იყო. აიღე ბურთი და გაიქეცი მასთან ერთად. და 3 მეტრში უკვე თავისი მაქსიმალური სისწრაფით მირბის. ვიდექი და ვუყურებდი. ყველა გუნდში უნდა იყოს მოთამაშე, რომელიც ისეთი სისწრაფით გარბის, რომ მთელი თამაშის შემოbrunება შეუძლია. მე ვთქვი, ეს ბიჭი შეუდარებელია. სანამ მასთან კავშირი გექნებოდა რაიმე იცოდი მის შესახებ? არა, არაფერი ვიცოდი. ერთი წუთით პირდაპირ ომარ სოუტოს დაუკავშირდი, ფედერაციის ერთ-ერთი ადმინისტრატორია. პედრო მისვინე, აი რას გეტყვი. კარგად მისვინე, პედრო. მინდა რომ მიპოვო ბარსელონაში მცხოვრები ბიჭი ლეონელ მესი. გესმის? ლიონელ მესი. ჩვენ მას ესპანეთში დავუკავშირდით. ხავიერმა დაგვაკავშირა. 40 წუთი ვისაუბრეთ. არგენტინის ფეხბურთის ასოციაციის სახელით გირეკავთ. არ მჯერა. მამამისს ვესაუბრე, ძალიან ბედნიერი იყო. თქვა რომ ბარსელონას თხოვდა წამოსვლის ნებართვას. 16 წლის ასაკში 18 და 20 წლის გუნდებში თამაშობდა. პარაგვაის წინააღმდეგ იყო თამაში. მათ მოაწყვეს, რომ მესის არგენტინაში თამაშის შანსი მისცემოდა. მან არგენტინა აირჩია. ბოლოს მსოფლიო თასზე მესის ესპანეთის გუნდში რომ ეთამაშა, ფიქრობდით მათი დამარცხება შეუძლებელი იქნებოდა. ჩვენ ამ ვიდეოს ადგილგზელო უნდა დავლიოთ.
თამაშის გამო, რომელიც არგენტინის სტადიონზე ჩატარდა და ხულიოს გამო, ვისი დამსახურებითაც ლეო ჩვენთან თამაშობს. მესი, რომ რეალ მადრიდში ყოფილიყო, ის 17 წლის ასაკში ითამაშებდა. იმედი მაქვს პირველ გუნდში დავრჩები. ბოლოს ის პირველ გუნდთან სათამაშოდ დარჩა და ჩვენ ის აღარ გვინახავს. მომენტი, რომელიც ფეხბურთელისთვის საუკეთესოა. პირველი მწვრთნელი და თანაგუნდელები. რონალდინიო მამასავით ყავდა. მოთამაშეები მწვრთნელს თხოვდნენ, რომ მესი მათთან ერთად ყოფილიყო. თექვსმეტი წლის ბიჭისთვის ძალიან რთულია შეხვიდე გამოსაცვლელ ოთახში, სადაც არიან რონალდინიო, დეკო, სილვინიო, მოტა. ის მე დამეხმარა, რონალდინიო. პირველ დღეს მის გვერდით ვიჯექი და ყველაფერი მშვენივრად იყო. მესის მეგობრებმა ის ბარსაში კარგად მიიღეს. ყველამ ფრთისქვეშ შეიფარა ის. საკმაოდ კომპლექსური თამაში იყო, ჩვენი პირველი გოლი გავიტანეთ. რეალურად ეს ასე იყო. ისინი მას იცავდნენ, ისინი მას ეხმარებოდნენ, რომ გაადვილებოდა. რაიკარდმა ნება მომცა, რომ ნელ-ნელა შევერთებოდი მათ ნაბიჯ-ნაბიჯ. ის არ მაჩქარებდა. ბევრჯერ მიკითხავს, რატომ არ შევყავარ სათამაშოდ. ის მიცავდა რამდენადაც შეეძლო. მეორე მწვრთნელი შესაძლოა მას არ ეთანხმებოდა. ახლა უკან რომ ვიყურები, ვხვდები, რომ ძალიან კარგად მექცეოდა. ძალიან მადლიერი ვარ მისი, მან იცოდა რა იყო ჩემთვის უკეთესი. მას რომ ეჩქარა, შესაძლოა პრობლემები მქონოდა. ბარსელონა მესი და ჰოლანდიური სკოლის მწვრთნელი, აი რას ვხედავ მე. ყველაფერი რაც რაიკარდმა გააკეთა, უბრალოდ წარმატებული იყო. მან მესი წარადგინა პირველად. პირველი თამაშის შემდეგ არავინ იფიქრებდა, რომ ის საუკეთესო მოთამაშე გახდებოდა მსოფლიოში. მისი პირველი გოლი კამპ ნოუზე. ეს მშვენიერი გოლი რონალდინიოს პასის შემდეგ. მესიმ შესანიშნავად გადაუგდო ბურთი მეკარის თავზე და პირველი ვინც მესის ჩაეხუტა რონალდინიო იყო. ყურადღება არ მიმიქცევია რა გააკეთა მან, ისეთი ხმაური და აპლოდისმენტები იყო, ისეთი ბედნიერი ვიყავი, ჩემი პირველი გოლი. ძალიან მაგარი იყო. მისი სიხარული და გოლის ასეთი აღნიშვნა მეუთითებდა იმაზე, თუ რას ფიქრობდა ის ჩემზე. თითქოს მას გაეტანოს ეს გოლი. იგი მას ისე ჩაეხუტა, თითქოს მამამისი იყო. ეს განსაკუთრებული გრძნობა იყო. ამ დუეტის ყურება მოედანზე საოცარი იყო, თითქოს დღესასწაულს აღნიშნავდნენ მოედანზე. რონალდინიო საოცარი კაცია. მის ადგილას რომ სხვა ყოფილიყო, იფიქრებდა მესი ჩემ ადგილისაკენ მიიწევს. გასახდელ ოთახში ის მე ფინტებს მასწავლიდა და შემდეგ დღეს მიყურებდა რა ვისწავლე. მარია ამბობდა, რონალდინიო სანაპიროს მოთამაშეა, მესი კი ქუჩის მოთამაშე. მესი ყველა თამაშს ისე თამაშობს, თითქოს ქუჩაშია. მცირე თამაშებშიც კი მნიშვნელოვანია მისთვის მონაწილეობის მიღება. მესი ახლაც ისე თამაშობს, თითქოს ველოსიპედი უნდა მოიგოს. რონალდინიო საუკეთესო მოთამაშე იყო და შემეძლო მისგან მესწავლა. შენი ოცნება რა არის? არგენტინაში თამაში. მისი საერთაშორისო დებიუტი საკმაოდ სევდიანი იყო. პირველი მატჩი იყო მსოფლიო თასისათვის, რომელიც გერმანიაში ტარდებოდა. უნგრეთის წინააღმდეგ ითამაშა ეს თამაში. კი, ეს მისი პირველი მატჩი იყო. პირველი თამაში ეროვნულ ნაკრებში. მესიმ ბურთი მიიღო. მცველმა მას მაისურზე მოკაჩა. მესიმ ხელი მოიქნია და მსაჯმა წითელი ბარათი მისცა. სასაცილოა. სულელური საქციელია მსაჯის მხრიდან. თამაშის დაწყებიდან 30 წამის შემდეგ ის მოედნიდან გააწევეს. ლეო გასახდელში ტიროდა, ეს მისთვის ძალიან რთული იყო. საუბედუროდ ჩვენ მისგან ბევრს ველოდით თამაშისას. როდის გაიგეთ რომ ის თამაშობდა? ახალი ერა, ვინ ჩამოაყალიბა? გამპერის თასი იუვეს წინააღმდეგ. ამ მატჩმა აუხილა მსოფლიოს თვალი მესიზე. აქედან დაიწყო მან საკუთარი დიდების შენება. ის რაც მან გამპერის თასზე იმ ღამეს აჩვენა დაუჯერებელი იყო. ის 17 წლის იყო. ის რაც მან ამ ღამეს აჩვენა ეს დიდებულია. მან საკუთარი ნიჭი გამოავლინა. ისინი ხშირად ჯარიმდებოდნენ მასზე, რათა შეეჩერებინათ ის. მან შესანიშნავი საგოლე პასი მისცა ანდრეს ინიესტას. იუვეს მოთამაშეებს უჭირდათ მასთან გამკლავება, არადა იტალიელებს დიდებული მოთამაშეები ყავთ. ფაბიო კაპელომ ამ დიდმა მწვრთნელმაც კი არასდროს მინახავს მის ასაკში ასეთი კარგი მოთამაშეო, ასე განაცხადა. ის მოხერხებულია, სწრაფი, მას ყველაფერი აქვს. მე ის მომწონს. მოედანზე რაიკარდმა და კაპელომ ისაუბრეს. ფაბიომ თქვა, შეიძლება ის იჯარით წავიყვანო? რიკარდმა უთხრა, არა. ჩვენ მისი ტალანტი უნდა დავიცვათ. ეს საოცარი ღამე იყო.
გულშემატკივარი ტაშს უკრავდა მას. ჩვენი საადრე კამპ ნოუზე არ გვინახავს. პირველად იყო როცა ყვიროდნენ მესი. ყველას მოუნდა მისი კონტრაქტის განახლება, მათი ცოდნენ რომ მესის კონტრაქტი დროებითი იყო. მესის კონტრაქტი დროებითი იყო ყოველთვის. მან 6-ჯერ განაახლა კონტრაქტი, მაგრამ პირველი საერთაშორისო გამოჩენა ჩელსის წინააღმდეგ იყო. წარმოუდგენელია, რაც მან დელ ორნოს გაუკეთა. ფიქრობ დელ ორნოს ღამის კოშმარებში ერთი კვირა ესიზმრებოდა მესი. ის მსახიობია. კარგი მსახიობი. ჩელსის წინააღმდეგ მატჩი სტენფორდ ბრიჯზე გადამწყვეტი იყო მის კარიერაში. დელ ორნოს მესის შესახებ მანამდე არსმენია. პირველად ვუყურე მესის მნიშვნელოვან მატჩში. ამ თამაშში გავიცანი მესი და ეს იყო კოშმარი მისი მოწინააღმდეგეებისათვის. ბარსა რეალის თამაშს კაფეში ვუყურე. როდესაც მან ჰეტრიკი შეასრულა. დიახ, დიდი ხნის წინ. დიახ, ეს იმ ჰეტრიკის მატჩი იყო. მან 3 გოლი გაიტანა კლასიკოში. ეს მშვენიერი იყო, ძალიან ლამაზი იყო. შემდეგ მოვიდა მწვრთნელი, რომელიც ჩემთვის საუკეთესოა მსოფლიოში. გუნდში, რომელიც გვარდიოლამ ჩაიბარა, თამაშობდნენ მესი, ეტოო, რონალდინიო და ანრი. არც მეტი, არც ნაკლები. მათ ბევრი რამ უნდა ესწავლათ და მათ ეს სწრაფად გააკეთეს. რონალდინიო გამოეთიშა. რონალდინიო წავიდა და იყო ეჭვი. ლაპორტამ უთხრა რონალდინიოს. ისტორია დამთავრდა. ორივე ატირდა და გადაეხვინენ ერთმანეთს. ამ სრემლების შემდეგ ლაპორტამ დაურეკა მესის და ის მასთან მივიდა. მან თქვა: ლეო, ახლა შენ ლიდერი ხარ. ის მხოლოდ 21 წლის ბიჭი იყო და მისი პირველი რეაქცია შესაძლოა ყოფილიყო, მაგრამ შენ ჩემი მეგობარი გაუშვი, ჩემი ძმა და როგორ უნდა ითამაშოს გუნდმა, ვისთან ერთად უნდა ვითამაშო. იმ დროს ლიდერი მესი არ იყო. ფიქრობ 21 წლის ასაკში მესი ბარსელონას ლიდერი არ იყო. ბარსელონას ლიდერი გვარდიოლა იყო. ლიდერი, რომელმაც გადაწყვიტა მესის ცენტრში დაყენება, გვარდიოლა იყო. მან ეს გააკეთა რეალ მადრიდის წინააღმდეგ მატჩში, რომელიც 6-2 დასრულდა, როცა მან ეტოო მარჯვენა ფლანგზე დააყენა. მესი კი ცენტრში თამაშობდა როგორც ცრუ თავდამსხმელი. არსებობს გამოთქმა, გუნდი შენ გარშემოა აგებული. მთელი გუნდი მასზე იყო აგებული, მაგრამ ეს მესის გადაწყვეტილება არ ყოფილა. ეს გვარდიოლას გადაწყვეტილება იყო. მესიმ ზრდა დაიწყო. მადლობა გვარდიოლას იდეებს. მან ეტოო ლიდერად აქცია. ამ გზით მესი მეტად დაიცვა. ეტო ძლიერი იყო და მას შეეძლო ლიდერის როლში ყოფნა. რონალდინიო არ დარჩა, იმიტომ რომ მისი ყოფნა გუნდში ხელს უშლიდა მესის ლიდერობას. პროცესში ის იძულებული გახდა ეს როლი ეთამაშა. ეს სცენარი გვარდიოლამ დაწერა. თუ გვარდიოლა გასახდელის კარს აღებს, ყველა მიცის რა უნდა მას. ეს მწვრთნელის მიზანია. ბარსელონამ უკეთესობისკენ დაიწყო შეცვლა მასთან ერთად და ლეოსთან ერთად. ამას არავინ უარყოფდა, თუ ვინმე უარყოფდა, მხოლოდ ძველი ბარსას ხალხი. რა მოხდებოდა კრისტიანო რონალდოს რომ ბარსაში ეთამაშა და მესის მაურინიოსთან ერთად? კარგი კითხვაა. ისეთი იქნებოდა როგორიც ახლა, ან დატოვებდა კრისტიანო ტოპ მოთამაშეებს, ვინც ბარსელონადან წავიდა. მესი ისე თამაშობს, როგორც მის მეგობრებთან ერთად. მას მოსწონს ისეთ ხალხთან თამაში, რომლებსაც ფეხბურთის მიმართ ისეთივე გრძნობები აქვს, როგორიც მას. მას დახმარება ჭირდება. დანარჩენებისაგან არა, მისი მეგობრებისაგან დიახ. ზუსტად. მას განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს მათთან, ის გასცემს და იღებს. ზლატანი 1 წელია თამაშობს. ის ძალიან დაბნეულია. ის დიდი მოთამაშეა, მაგრამ ისინი ვერ უგებენ ერთმანეთს. მესიმ საუკეთესოებთან უნდა ითამაშოს? თუ მასთან ვინც უკეთ უგებს? მასთან ვინც უკეთ უგებს? ზოგჯერ თავდამსხმელებს ფლანგზე უწევდათ თამაში, რადგან მესი სიღრმიდან თამაშობდა და წინ სივრცე ჭირდებოდა. ვილია, ეტო, ბოიანი, იბრაჰიმოვიჩი. ბარსელონაში ისინი განსხვავებულად უნდა თამაშობდნენ, ვიდრე გუნდებში.
იბრა მის გზაზე იდგა როგორც მცველი. ის წინაღობა იყო. მესის არ შეეძლო სხვაგან გახედვა. როდესაც მესი ბურთს იღებდა უნდა ეთქვა, მე უნდა დავეხმარო მას. და მცველი უნდა გაიყოლიო გვერდზე და ის რჩება პირისპირ. როგორ დაეხმარები? შენი თანაგუნდელი უკეთეს პოზიციაში უნდა ჩააყენო. თავდაპირველად გავაანალიზოთ, რატომაა ის განსხვავებული და საოცარი მოთამაშე. ფეხბურთი ერთნიშნულოვანი არაა, როგორც 3-4-3 ტელეფონის ნომერი. ფეხბურთის 4 ძირითადი წესია: სივრცის გაშლა, განვითარება, ბურთის დაბრუნება და დაცვა. მესი სივრცის გაშლაშია შეუდარებელი. თავდაპირველად ის ფლანგზე თამაშობდა, მაგრამ შემდეგ ჩვენ შევქმნით ახალი პოზიცია მისთვის. 9 ნომერი. ჩვენ დაგვებადა იდეა, რომ თვითონ გადაეწყვიტა რა ექნა და ეჩვენებინა ძალა. მადლობა გვარდიოლას, რა თქმა უნდა. ამას არ აქვს მნიშვნელობა ის სად ითამაშებს. სულ ერთია. სიღრმეში, ფრთაზე, ერთადერთი რაშიც ის მოიგოჭლებს დაცვა. ნახე ბოლოს როგორ გაიქცა აგუეროზე სწრაფად. ერთხელ მამამისმა მითხრა: იცი როდის იქნება ლეო ბევრად უკეთესი? ერთხელ ის ცენტრში თამაშობდა. როდესაც ბურთი მის გარშემო ტრიალებს centrში, ის ამას გრძნობს და წინასწარ იცის სად უნდა წავიდეს, რომ ის ბურთი დაიბრუნოს. მას მოედანზე მყოფთაგან ყველაზე მეტად უნდა ბურთის მიღება. მესის ბურთი ჭირდება ზუსტად. ის მევიოლინესავითაა. მას ვიოლინოს მისცემ და მხოლოდ 2 წუთი დასჭირდება დასაკრავად. ის რომ ორკესტრში იყოს ვარსკვლავი ნებადართულია, მხოლოდ 2 მუსიკალური ნოტი დაუკრას. მესის თუ ბურთი არ აქვს, ის საშუალო მოთამაშე ხდება. ერთი მატჩის დროს, როდესაც არგენტინისთვის თამაშობდა, მას 4-ჯერ მისცეს მთელი თამაშის განმავლობაში. თქვენ არ შეგიძლიათ მისგან 4-დან 4 გოლს ელოდოთ. ლეოს დროის უმეტეს ნაწილში ბურთი უნდა ჰქონდეს. იმიტომ რომ ის არ ჩააწოდებს მას თავის თანაგუნდელს. შემდეგ ისმის მათი წუწუნი ამის თაობაზე. მახსოვს ერთხელ შეკრება მოვაწყე და მარადონა გარეთ გავუშვი. შემდეგ კი ყველას ვკითხე. რამდენი ბურთი მიიღო დიეგომ თქვენგან? ერთი წუთით მიყურებდნენ, მერე კი მიპასუხეს. ყველა ამგვარად უნდა შეკრიბო, ყველა ვინც მის სტილს ერგება როგორც ბუსკეტსი. ინიესტა და ხავი, ისინი ყველანი მნიშვნელოვნები არიან. მათ ყოველთვის უნდათ რომ მესის ბურთი მიაწოდონ და მათ ეს უპირატესობა აქვთ. ყველა მიცის თავისი თანაგუნდელის პოზიცია. ისინი ერთმანეთს თვალებში უყურებენ, იმიტომ რომ ყველანი დაბლები არიან. ისინი დაბლები არიან და ეს მნიშვნელოვანია, ისინი ყველაფერს ხედავენ. შენ საფეხბურთო კარიერაში არ იცი როგორი მნიშვნელოვანია სანდო თანაგუნდელი გყავდეს, რომლის იმედიც გაქვს მოედანზე. ჩვენ თავებს მედალი უნდა მივცეთ, მაგრამ ლეოა ვისთანაც არ უნდა ითამაშოს. ერთხელ კრუიფმა თქვა, ყველაფერი ხავისგან იწყება. ის ინარჩუნებს იმპულსს, თუ ხავის აქვს ბურთი, ის სწრაფად მესის აწოდებს. შემდეგ მას აქვს საშუალება რომ დრო კონდეს საფიქრალად. ის მას ბურთს აწოდებს, იმიტომ რომ იცის ის რაიმეს მოუხერხებს მას, სხვა შემთხვევაში ამას არ გააკეთებდა. ახლა მას ინიესტა ყავს, ვისაც ადვილია გაუგო, როდესაც მნიშვნელოვან პასს აწვდი. ის საჭირო დროს მაშინვე მირბის ბურთთან. შენი თამაშის მსგავსი სტილი გაქვს. მათ კავშირი აქვთ. რთულია მას სირბილში მხარეაობა. დამატებითი წუთებია, ბურთით ბარსაა, ალვეში აწვდის საჯარიმოში ტერის გამოაქვს. ეტომ გადააწოდა მესის, არგენტინა განიცდის. მესი ინიესტას დაუგორა, ინიესტა ურტყამს. ხალხის უმეტესობა ფიქრობს, რომ ფეხბურთი მხოლოდ ფეხებით უნდა ითამაშოს. ჩემთვის ის ტვინით უნდა ითამაშო და ფეხები გამოიყენო. და რაც ყველაზე მეტად ახდენს ჩემზე შთაბეჭდილებას, ეს არის ის, რომ ფეხბურთი ნაკლოვანებებს უპირატესობებად აქცევს. დაბალი ბიჭი არ შეიძლება მაღალი ბიჭის მოწინააღმდეგე იყოს. ყოველთვის კონტროლის ქვეშაა, არაფრის გაკეთება შეუძლია. ის დაბალია, მას თუ ხელს კრავის, ამის მსგავსი იქნება. ბარსას ბევრი დაბალი ფეხბურთელი ჰყავს, მაგრამ მათ იციან როგორ გამოიყენონ ეს უპირატესობა. ასე რომ, როდესაც მათ ცოტათი უბიძგებ, ეს აჩქარებს მათ მოძრაობას. ის ზედმეტად დაბალია თავით თამაშისთვის. მას შეუძლია თავით თამაში, მას ჩაქუჩი აქვს თავში. არის სურათი ჩემპიონთა ლიგის ფინალიდან. ეს გოლი ის ახტა ყველაზე მაღლა ვიდრე ოდესმე ამხტარა.
რა ნახტომი. გავიგე პიკემ თქვა ერთხელ ვარჯიშზე, როდესაც ის მის წინააღმდეგ თამაშობს, უმეტესად ის გრძნობს საწავა ლეო. მე ვიცი მისი შემდეგი ნაბიჯი, მაგრამ ასევე ვიცი, რომ მისი შეჩერება არ შემიძლია. მას ცდება, როდესაც მას უნდა, რომ ბურთი ჩაგაწოდოს, ის ჩაგაწოდებს და როდესაც არ უნდა ჩაგაწოდოს, ცდილობს გეთამაშოს. ის ბურთს ერთხელ ეხება მსუბუქად, მაგრამ ჩანს ისე თითქოს ორჯერ შეეხო, მაგრამ რეალურად ერთხელ შეეხო ბურთს. შეუძლია შეეხოს ბურთს ან არ შეეხოს. რაღაცეები ისე ხდება, როგორც მას უნდა, მიუხედავად იმისა, შეეხება თუ არა ბურთს. როდესაც ცდილობ მასთან ახლოს იყო, ის ეხება ბურთს და ბრუნდება. სწორედ ამიტომ აფასებს ხალხი მას. ამას შეხედე. ეს არის ყველაფერი, უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე თვითონ გოლი. გოლი მას ისე გააქვს, როგორც სხვებს. თუ მესის ბურთი აქვს, ის ყოველთვის თავდაჯერებულია. როგორ აღიქვამთ მას? როგორც მონსტრს. ყველაზე მეტად რაც ახდენს ჩემზე შტაბეშტილებას ეს ბურთის კონტროლია. როდესაც მოწინააღმდეგე ერთ ნაბიჯს აკეთებს, ის ორს აკეთებს. ასევე მას შეუძლია წავიდეს მარცხნივ და მარჯვნივ. ეს მისი დიდი განსაკუთრებულობაა. ყოველი მოძრაობა, რომელსაც ის აკეთებს, აძლევს უპირატესობას შეიცვალოს გზა ან მოძრაობა. მას ბევრი შეხება სჭირდება ბურთთან. საბედნიეროდ ბარსამ კარგად მოირგო და ხალხმა მის გარშემო იცის, რომ მას ბევრი შეხება სჭირდება. ბარსა გასაოცარია. შენერებული გამეორებითაც ის სწრაფია, თითქოს აჩქარებულია. მის მიერ ბურთის დაუფლებას სწრაფია. ის თუ ვინმეზე გაგიჟდა, მას აუცილებლად გაუტარებს ბურთს ფეხებს შორის. ამაზე თუ ფიქრობ, მას შეუძლია ეს დროის ნებისმიერ მომენტში გააკეთოს, მაგრამ ის ამას როცა უნდა მაშინ აკეთებს. ბოლო გოლი, რომელიც გაიტანა ინიესტამ მიაწოდა ალექსის შემდეგ. მესი გამოვიდა უკნიდან და აიტაცა ბურთი. შემდეგ იპოვა სივრცე და გაძვრა. სწორედ ამიტომაა მესი. ის ჯადოსნურად მოიგდებს ბურთს ფეხებში და წინ მიიწევს. ის კურდღელს მახსენებს, რომელიც ქუდიდან ამოჰყავთ. გოლის გასატანად ან გადამწყვეტი პასის გასაკეთებლად ის მიმართულებას სწრაფად იცვლის. მაგალითად არტყამს ჯარიმებს. დიახ, ის ცაცია, მაგრამ მარჯვენაც ასევე კარგი აქვს. რამოდენიმე გოლი გაიტანა მარჯვენა ფეხით. არც ისე ბევრი ცაცია მოთამაშეა, ვისაც მარჯვენითაც შეუძლია გოლის გატანა. ის ნაკლებად ცაციაა ვიდრე მარადონა. თუ მარადონა ბურთს მარჯვენა ფეხით იღებდა, ის რაბონას აკეთებდა. ის სხვა რამეზეც უნდა ფიქრობდეს, გარდა იმისა, რომ მარჯვენა ფეხი გამოიყენოს. მესის შეუძლია რაღაცის გაკეთება თავისი მარჯვენა ფეხით. ის უკეთესია ვიდრე მეორე, მაგრამ როდესაც ბურთს მარჯვენა ფეხზე იღებ, ტერფის შიდა ნაწილით უნდა ითამაშო. რა არის მისი როლი გუნდში? ის თავისუფალ როლს თამაშობს. მესის ყოველთვის უნდა ადევნო თვალი. კი, ის მარტო არ უნდა დატოვო, მას გოლის გატანა რამდენიმე გზით შეუძლია. მესისთან პირისპირ ყოფნა საკმარისი არაა. შენ სხვა მოთამაშეც გჭირდება, მას ლეგალური გზით ვერ დაბლოკავ, ხომ? თავს საშინელოდ გრძნობ, როდესაც ვხედავ, რომ მას დაარტყეს ან რაიმე ტკივა. ის ძალიან სპეციფიურია და არ საჭიროებს ძლიერ დარტყმას. ისეთი სპეციფიური, რომ დებს ბურთს, სადაც საჭიროა. ის ყოველთვის ცდილობს ბურთი მეკარისაგან რაც შეიძლება შორს გაუშვას. მან ყველა რეკორდს გადააჭარბა. ჰეტრიკი ახლა მისთვის ბუნებრივია. თუ ის მატჩზე მხოლოდ ერთ გოლს გაიტანს, ეს იმაზე ნაკლები იქნება, ვიდრე ელოდა. მისთვის არაბუნებრივი ხდება. ხალხი ვერ ხედავს ვარჯიშის დროს რა ხდება. მე არ მინდა მის წინააღმდეგ თამაში. არავის უნდა. არ ვიცი, ხალხი კიდევ რამეს ელის მისგან. ის არ დარდობს ლამას გოლს გაიტანს თუ არა.
მას უნდა რომ ბურთი ბადის უკანა ნაწილში მოხვდეს. არ აქვს მნიშვნელობა რა გზით მოხდება ეს. მას შეუძლია გოლი გაიტანოს ფეხის შიდა მხარით ან ზედა ნაწილით. ბევრნაირად შეუძლია ამის გაკეთება. კვერცხი ან კვერცხები როგორ აჩვენა მან თავი. როგორც ცირკი, სანამ ის ამას აკეთებს, როდესაც მას ეს სჭირდება. ის ოპონენტებს პატივს სცემს, მაგრამ ხანდახან ცუდად იქცევა. სხვა შემთხვევაში მისგან ცვილისაგან გაკეთებული ქანდაკება იქნება დამზადებული. როდესაც ის აგებს აუტანელი ხდება. შენ შეგიძლია ცუდი იყო. ავადმყოფივითია რომ ვიდრე არ გამაგიჟებ. ყველაფერი მის თამაშზეა დამოკიდებული. შენ არ იცი ვინ დგას შენ უკან, მაგრამ იცი რომ მესი მიცის. მას პანორამული ხედვა აქვს, ყოველთვის იცის სად არის მოწინააღმდეგე და სად თანაგუნდელები, სად არის თავისუფალი ადგილები. ის საჩუქარია. მე ვფიქრობ, რომ გარდა ტეხის წერტილი ესპანურ ფეხბურთში იყო რეალ მადრიდისა და ბარსელონას მატჩი. მოურინიოს პირველი წელი, რთული თამაში ბარსასთვის, როდესაც პეპემ წითელი ბარათი მიიღო, გახსოვს? ბალახი მაღალი იყო და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რეალ მადრიდს რომ თამაში მოეგო და ფინალში ეთამაშა, შესაძლებელია ესპანური ფეხბურთი შეცვლილიყო. მესი ამის წინაშე იდგა, მისი შეტევა გასაოცარი იყო. შუიდან ბურთი მიიღო, 3 მოთამაშე მოატყუა და მშვენიერი გოლი გაიტანა. მე ვფიქრობ, რომ რამაც მაურინიოს მადრიდური კარიერა დაასრულა იყო ის, რომ რეალმა შემდეგ წელს მოიგო ლა ლიგა, მაგრამ ყველას ისეთი შეგრძნება ჰქონდა, რომ ეს ბარსას წელი იყო. ასევე ვფიქრობ, რომ მესის გოლი გადამწყვეტი იყო. მან თქვა, ამ თამაში ჩვენ გამარჯვებულები ვართ. და მარადონას მეთოდით მოიგო ის. ჩემთვის ეს იყო ესპანური ფეხბურთისთვის ისტორიული მომენტი. მადრიდის ძირითადი პრობლემები ბარსელონას მიმართ იყო ფსიქოლოგიური პრობლემები. მესი იმ მატჩების დროს ყოველთვის იყო იქ. ყოველთვის ძლიერი და დიდებული. ყველაფერი იწყებოდა და მთავრდებოდა მესით და ზოგჯერ ეს დიდი ტვირთი ხდებოდა მადრიდისთვის. ეს მესის შანსია, რომ გოლი გაიტანოს. რისი გაკეთება შეგიძლია? ყველაფრის. შენ სოფლიოში ყველაზე საუკეთესო ფეხბურთელი იქნები. ბარსელონა ამდენი გამარჯვების აღნიშვნის შემდეგ დაღლილი იყო. ეს იგივეა, როცა მონალიზას ყურებით იღლები და ულვაშებს ახატავ. ყველაზე მნიშვნელოვანი არის მოკლე მანძილის გარბენის შემდეგ გაჩერება. 2 სანტიმეტრში გაჩერება. და ისევ მირბის. აქამდე როდესმე ასეთი სიჩქარე გინახავთ? კი. ვინ? შავი მარგალიტი, პელე. პელე ჩემთვის განსაკუთრებული მოვლენაა. პელე მხოლოდ მაშინ აღარ იარსებებს, როდესაც ფეხბურთი გაქრება. იმიტომ რომ პელე სხვა პლანეტიდანაა. ყველა ისტორიული ფეხბურთელისაგან აქვს რაღაც განსაკუთრებული ნიჭი. ზიდანის კონტროლი, რონალდოს სიჩქარე. ერთ-ერთი პირველი შემთხვევის დროს, როდესაც მან ოქროს ბურთი მოიგო, მე ძალიან ემოციურად ვიყავი, თითქოს მე ამეღოს ის პრიზი. ვიფიქრე რა მაგარი რამ ხდება მის თავს. Leo Messi. Digo, chao, loco, qué lindo lo que está pasando y hasta incluso me emocioné al punto de llorar. Leo Messi, cuarto balón de Lionel Messi. მისი მეოთხე ოქროს ბურთი. ის დიდებულია, ამაში ეჭვი არავის ეპარება, რა? დიახ, ეს ეჭვგარეშეა. ისტორიაში მას თქვენ გვერდით მჯდომს ხედავთ. დიახ, რა თქმა უნდა. მარადონას, დი სტეფანოს, კრუიფის მაგიდაზე. ყველა დიდებულის გვერდით. არა? მასთან ერთად ყოფილხართ თუ არა? რატომ? რაიმე ისტორია რომ მომიყვეთ სასაცილო შემთხვევა. თქვენ კომენტატორები ყოველთვის შედარებებს ეძებთ. რას ხედავთ? ის ჯერ კიდევ ბავშვი იყო, ამას რო აკეთებდა. ეს ნიუელსის თამაშის შესვენების დროს ხდებოდა. 3-ჯერ, 4-ჯერ შეეძლო ბურთი აიგდო და ძირს არ დავარდნოდა. როდესაც მარადონას უყურებ, მესისაც ხედავ, ძალიან გვანან ერთმანეთს. განსხვავება ის არის, რომ უფრო ახალგაზრდა და მოწიფულია. მაგრამ ის ბევრ რამეს არ აკეთებს.
მარადონა ამას კოკაკოლას კილით აკეთებდა. ფორთოხლით, ლიმნით, საცობით. ლეოს ასეთები არ მოსწონს. თავის გამოჩენა არ უყვარს. ის ყოველთვის თავმდაბალი იყო და ამით მოვიდა აქამდე. და რა თქმა უნდა ასეთად დარჩება. მე მჯერა მისი. შენი გმირი ვინ არის? მარადონა. მარადონას თვისებები გაქვს. მარცხენა ფეხით თამაშობდა ბურთთან ძლიერი ხარ. ხედავ რომ გავხარ. გინდა რომ მას მიბაძო? არა. ეს არის თამაში, რომელსაც ყოველთვის აღნიშნავ. ეს მარადონას გოლს გავს ინგლისს რომ გაუტანა. დიახ, თითქმის იგივე მანძილზე იყო, იგივე დაბრკოლებები გადალახა, მარადონამ რითმი შეცვალა. მას მეტი მოტყუების გაკეთება სჭირდებოდა, რადგან ის ისეთივე სწრაფი არ იყო, როგორც მესი. მესი უფრო სიჩქარეზე იყო დამოკიდებული. ბოლოს თუ დააკვირდებით, მათ შორის ძალიან ბევრი განსხვავებაა. ორივე ერთ ფეხს იყენებს. ერთი მეორეზე სწრაფია. მარადონა ბურთს იცავს, სხვადასხვა დრო, სხვადასხვა ფეხბურთი, სხვადასხვა ოპონენტები, ინგლისის დღევანდელი და 30 წლის წინანდელი მცველები, შეუდარებლები არიან. დიეგო ლეგენდაა. ის რაც მან 1986 წელს ინგლისს გაუკეთა, ფოლკლენდის კუნძულების ისტორიას ვიხსენებ. მარადონა ჯგუფის ლიდერია, მესი კი მატჩების ბედს წყვეტს. მარადონამ თვითონ ძალიან კარგი შედარება გააკეთა. მან თქვა, მე მთლიანად მინდორს, მესი კი უფრო გოლს ხედავს. მესის ორივე აქვს, ყველაფერი აქვს. მარადონას დიდი სახელი ჰქონდა, ის მთელს გუნდს მორალურად ამხნევებდა. ის ფანებს განმგმირავი ხმით ეძახდა, ეროვნულ ჰიმნს მღეროდა. მესი თავის გუნდს მორალურად თავისი თამაშით ამხნევებს. ლიდერობით, ბუნებრივი ლიდერობით, მიუძღვის გუნდის წევრებს. მაგრამ არა როგორც ტირანი. ის არავის არაფერს აიწულებს. მესი იყო მარადონა. არა, მხოლოდ ზოგჯერ მარადონა იყო. ყოველ დღე და ყოველ წუთს მარადონა. ზოგჯერ ნაპოლის თამაშების დროს მარადონა შეუმჩნეველი იყო ხოლმე მინდორზე. ამაში არ ვეთანხმები მას, მარადონამ შექმნა ნაპოლი. მესის კი არ შეუქმნია ბარსელონა. მესიმ ყველაფერი ტექნიკურ სამუშაოს შესწინა. თვალები თმა, მან ყველაფერი ფრთხილად და დაკვირვებით დაამატა. ნაპოლი კი იყო ყველგან მორბენალი რამდენიმე ბიჭი. ნაპოლისთან ერთად იტალიის მუშათა კლასი ამარცხებს მილანის სიძლიერეს. დიდი გმირობაა მარადონას მხრიდან. ვარსკვლავები ორბიტაში არ იყვნენ. ეს არალოგიკური შედარებაა. ლეო არის ლეო. დიეგო არის დიეგო. ლეო ყოველთვის ლეო იქნება. რომ მკითხონ ვინ არის საუკეთესო, ლეო თუ დიეგო, უპასუხებდი რომ ლეო. ჩვენ არგენტინელებს შედარებების გაკეთება გვიყვარს. გოლებითაც კი თუ რამდენს გაიტანს კარიერის მანძილზე. ის გოლი ხელით დაინახეთ? არა, შეხედეთ ისეთივე გოლი გაიტანა როგორც მარადონამ. შესანიშნავია. მარადონას რომ ხელით არ გაეტანა, არავის ემახსოვრებოდა ეს ხელი. ჩვენ ჯერ კიდევ გვახსოვს ეს ხელით გატანილი გოლი, რადგან ინგლისს ვეთამაშებოდით და რადგანაც ეს გოლი გაიტანა ჩემპიონატის საუკეთესო მოთამაშე. ფაქტიურად გოლი იგივე იყო. იმ ექსტრავაგანტულობას, რასაც მარადონა ავლენდა მოედნის გარეთ, ლეო არ ავლენს. მარადონა უნდა გაჩერებულიყო. პირადად ჩემთვის ცუდი იყო, ხოლო როგორც მოთამაშისთვის კარგი. დიეგო უფრო დაიტანჯა ცხოვრებაში. შეიძლება იმიტომ, რომ ის იგივე შეცდომებს არ უშვებდა და ამიტომაც გახდა მარადონაზე კარგი. მესი არის არგენტინა. ვინც ჩვენ გვიყვარს, ორგანიზებული არგენტინა, რომელიც გამარჯვებას ზეიმობს. დიეგო კი არის არგენტინა, რომელიც ჩვენ გვაქვს, მებრძოლი არგენტინა. ეს არის ის, რაც მას ხალხთან აკავშირებს. მესის წითელი ბარათი მსოფლიო თასზე მთელი თავისი სიცოცხლის განმავლობაში არ მიუღია. ეს მხოლოდ ჩემი შედარებაა. ნუ მიყურებთ ასე. ხელები ერთად დავდე, რომ ერთმანეთისთვის არ შემედარებინა. მე მათ არ ვადარებ. მე უბრალოდ ვამბობ, რომ ისინი გამონაკლისები არიან საუკეთესო მოთამაშეები ისტორიაში. მაგრამ მე მათ მსგავსებას ერთმანეთში ვერ ვხედავ. რაც არ უნდა მიმტკიცოთ, მე მაინც ვერ ვხედავ მათ შორის მსგავსებას. მას თუ გკითხავთ შედარებებზე, ეს არ მოსწონს. მე ვამბობ, რომ მარადონა არის უკეთესი. რატომ? საიდან ვიცი? მე ვამბობ, ვინ იყო უფრო დიდებული, მაგრამ ორივენი მართლაც დიდებული მოთამაშეები არიან. მადლობა ღმერთს მესისათვის. თორემ ჩვენ ახალი მარადონა არ გვეყოლებოდა და ეს საშიშია.
შენ არ უნდა შეადარო, უნდა ისიამოვნო. ვინ არის შენთვის ლეგენდა? მარადონა. ლეო, მინდა გითხრა, რომ ძალიან მიყვარხარ. ყველაფერს გასაოცრად აკეთებ. და ყველა მთვას, რომ შენ ხარ საუკეთესო მთელს მსოფლიოში და შენ შეხვალ ისტორიაში. რომ ჩვენ შენ განგშით თუ სიამოვნებით ითამაშებ. ახლა შენს ოჯახთან ყოფნით უნდა ისიამოვნო. მე შენ ძალიან მიყვარხარ, ლეო. თითქმის არასდროს მინახავს მისი ცუდი თამაში. 100 თამაშიდან მხოლოდ 3-ში ითამაშა ცუდად. ის რობოტი არ არის, მაგრამ ბევრი რამ შეუძლია გააკეთოს. მხოლოდ ორჯერ ვნახე, რომ გულშემატკივრებს მისი თამაში არ მოეწონათ. კოპა ამერიკა სანტა-ფე და მონუმენტალი ბოლივიას წინააღმდეგ მატჩის დროს. გულშემატკივრები კომენტარს აკეთებდნენ გუნდზე, თუ გუნდი ცუდად ითამაშებდა, ახალგაზრდა მოთამაშეს ყვირილს არ დაუწყებდნენ. ეს დარტყმა გახსოვს? ბურთი მინდორს გარეთ ავარდა და მაშინ დაიწყო ხალხმა ლეოს წინააღმდეგ შეძახილები. მე რომ ყოფილიყავი იქ, მეც ასე მოვიქცეოდი. რა თქმა უნდა, მწვრთნელი რომ ყოფილიყავი, ვეთყოდი, თუ არ შეგიძლია, გამოდი. რატომ დაიწყო ხალხმა შეძახილები? ეს მთელი გუნდის მიმართ იყო? არა, ისინი მესის უყიროდნენ. ის სხვა მესი იყო. ხალხი ბევრს საუბრობს ამაზე. მედია გაოცებული იყო. ხალხი ფიქრობდა, რომ მას გუნდში თამაში არ უნდოდა. მესიზე ხუმრობდნენ. ქუჩაში ხალხი მეუბნებოდა, მან წააგო, თამაში არ იცის. მე მას ყოველთვის ვამხნევებდი, მაგრამ საკმარისია. ის ზარმაცია. ის ტყუის. მან თამაში არ იცის. იმ პერიოდში ბევრი კრიტიკა მიიღო. ის ამდენ რამეს აკეთებდა ეროვნული გუნდისთვის და ისინი კი ამ ყველაფერს ამბობდნენ მასზე. ის მოედანზე დადის, მარადონას ვერ შეადარებ. ნუ გაუკეთებ მას ამას. ისინი უბრალოდ მას აიგნორებენ. მუსიკის მასწავლებელი. რა თქმა უნდა, მათ მას ეროვნული ჰიმნი ასწავლეს. სანტა-ფეში ვიყავი, ეროვნულ ჰიმნს უკრავდნენ. მან და სხვებმაც იციან, რომ ისინი არ იმსახურებდნენ ამას. ეს განსაკუთრებული მომენტია. საჭირო არ არის, რომ ჰიმნი იმღერო და ამით დაამტკიცო, რომ არგენტინელი ხარ. არ მჯეროდა, რომ ეს მესიზე თქვა. ხალხი ნაკლებ პატივს სცემდა მას. მეც არ ვღერი ეროვნულ ჰიმნს. ეს არ მაღელვებს. საკმარისია, რომ მან არგენტინაში თამაში ამჯობინა ესპანეთში თამაშს. ვიცი, რომ მან თქვა, მათ ჩუმად უნდა დამტოვონ. მას წასვლა უნდოდა. ერთ დღეს ამას გავაკეთებთ, მაგრამ ის ყოველთვის მოდიოდა. ლეო არის არგენტინელი, მხოლოდ არგენტინაზე ფიქრობს. რაც შეეხება როსარიოს, სახლში წასვლით ის სიამოვნებას იღებდა იმით, რაც ბავშვობაში არ ჰქონდა. მესი ესპანეთში თითქმის 13 წელი ცხოვრობდა. ერთი ნაცნობი მყავს ბარსელონაში და მითხრა, რომ მესი ყოველ დილით როსარიოდან დადის. აქვს ვარჯიშები ბარსელონაში და საღამოს უკან ბრუნდება ისევ როსარიოში. აი, ასე შვება ლეო. საოცარია, ხო? ის გულით და გონებით არგენტინელია. ბარანკუილას მატჩის დროს ეროვნულ გუნდში რაღაც შეიცვალა. დიახ. საბელიეს მწვრთნელობის პერიოდში. ისიც აქ არის? დიახ, მარჯვნივ. იმ დღის შემდეგ ეროვნული გუნდი იყო მესისთვის. მესი იყო ლიდერი, რაღაც შეიცვალა. შეიძლება ამ პერიოდში ის თამაშობდა როგორც მას უნდოდა და არა როგორც თქვენ. ფეხბურთში მატჩები ხშირად იცვლება. დიახ, არგენტინამ მოიგო. ყველა მოთამაშის უნდა გესმოდეს, მით უმეტეს მაშინ, როდესაც მსოფლიოს საუკეთესო მოთამაშე გყავს. მესი მითხრა, მე დღეს ვითამაშე, როგორც მინდოდა. კუნ აგუეროსთან მოკლე პასებით. ის ასე თამაშობს ბარსელონაში. საინტერესოა, როდესაც იქ არ არის, ის იქ არის.
ის არ არის, ის არის. ერთ წუთში ის იღებს ბურთს, ოპონენტებს აიძულებს რომ ეძებოს. ალეხანდრო, შენ ხარ ერთი მწვრთნელი, რომელმაც მიიღო ის ფაქტი, რომ მესის თამაში არის ის, როგორც ბარსელონაში თამაშობს, რომ ადრე ამის გაკეთება არ შეეძლო, მაგრამ ახლა შეუძლია. ის FIFA-ს მსოფლიო ახალგაზრდული ჩემპიონატის ჩემპიონი იყო და ოლიმპიური ჩემპიონატის. მართალია მსოფლიო თასი არ აქვს მოგებული, მაგრამ მსოფლიო საუკეთესო მოთამაშეს ჯილდო აქვს 4-ჯერ მოგებული. ხო, მაგრამ ხალხი უყურებს იმას, რაც არ აქვს. ჩემთვის მსოფლიო თასის გარეშე საუკეთესო მოთამაშეა. მისი საფეხბურთო კარიერა მსოფლიო თასით უნდა დასრულდეს. მან თქვა, მესი არის გენერალი და ეს ამტკიცებს, რომ მედალის ფლობა არ არის მნიშვნელოვანი. მესისთან ინტერვიუს თუ ჩაწერთ, ძალიან მოსაწყენი იქნება. მას სუფთა სული აქვს. ის ამ ყველაფერშია ჩამხრჩვალი. მას ცხოვრების ბნელი მხარეები არ აქვს. ადრე ლეოს გადასახადებთან დაკავშირებით პრობლემები ჰქონდა. თქვა, გამომიგზავნონ კითხვარი. ის შეეცადა, რომ კითხვებისთვის სასტუმროში ეპასუხა. და ისიც ცდილობს, რომ ირგვლივ იტივტივოს. მეილზე ერთი ინტერვიუ იყო. მე ვმუშაობდი რადიოში. ეს რაღაც ახალი იყო. არის ხალხი, რომლებიც ცდილობენ, რომ შენ საქმეში ჩაერიონ. ისინი ცდილობდნენ დაემტკიცებინათ, რომ ინიესტა და ხავი არიან მთავრები. ის კი, მაგრამ მართველი არა. მან ეს უნდა დაამთავროს. მესის შეუძლია თქვას, რა არის კარგი გუნდისთვის და კლუბისთვის, მაგრამ შეუძლია კი ამის გაკეთება. შეუძლია? ჩემი პასუხი არის, რომ მესის შეუძლია ამის გაკეთება. მე დარწმუნებული ვარ. ამის შემდეგ ის თავის თავში ჩაიკეტა. თითქოს მარტო დარჩა. იცით, რომ გერმანიის მსოფლიო თასის შემდეგ მასთან არ მისაუბრია? არ გისაუბრიათ? არ მჯერა. არა. მესის შეწუხება არ გინდოდათ? ჩვენ ყოველთვის ვეკონტაქტებოდით ერთმანეთს, მაგრამ შემდეგ მე დავკარგე. ტელეფონი. დიახ, ტელეფონი და მისი მობილურის ნომერი დავკარგე. ყველა, ვისაც მის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი როლი უთამაშია, ან წვლილი მიუძღვის მის წარმატებაში, მადლობის ღირსია. ჩვენთვის ის გმირია, მას არაფრის დამტკიცება არ სჭირდება. ჩიქები ავწიოთ. მესის გაუმარჯოს. რაღაც მნიშვნელოვანი გვახსოვს, რაც მან გაგვიზიარა. როდესაც 11 თუ 12 წლის იყო, ბებია დაიღუპა და მთხოვა, რომ მასთან ერთად წავსულიყავი სასაფლაოზე. მე ვუთხარი, კარგია, მაგრამ აქედან შორია. ჩვენ საკმაოდ პატარები ვიყავით და ჩვენი უბნიდან არასდროს გავსულვართ. ძალიან შორს იყო, ბევრი ვიარეთ, ყველას ყურადღება მივიპყავ.